BMG დილა ამ მშვიდობის ყველას წარმატებულ ბედნიერ მშვიდობიან დღეს გისურვებთ. დღეს 6 მაისია, მე გიორგი ისაკაძე ვარ, წარმოგიდგენთ საქმიან დილას. მაუწყებლობთ TV პირველზე BMG სახელით მაქვს პატივი მთელი დღის განმავლობაში წარმოგიდგინოთ ბიზნეს გადაცემები. მანამდე გუშინდელ ამბებსაც გადავხედეთ. მიწისძვრაც იყო ილეონის სეისმური მონიტორინგის ეროვნული ცენტრის მიერ ამ დროისთვის განახლებული ინფორმაციით წუხელ თბილისის დროით 22 საათსა და 40 წუთზე აზერბაიჯანის ტერიტორიაზე ეს არის სახელმწიფო საზღვრიდან დაახლოებით 28 კილომეტრში არც მეტი არც ნაკლები 5.6 მაგნიტუდის სიმძლავრის მიწისძვრა დაფიქსირდა. ეს დედაქალაქში მინიმუმ ყველა მიგზნო. წინასწარი ინფორმაციით გრევასთან დაკავშირებით არანაირი ინფორმაცია არ ვრცელდება, მათ შორის არც ეპიცენტრის მიმდებარე ტერიტორიაზე. ჩვენ კვლავ დავაკვირდებით მოვლენებს. ფაქტია, რომ გუშინ დედაქალაქში და საქართველოში კარგად გემრიელად შევზანზარდით ყველანი. ამასობაში ღირს გადამოწმებად უკვე მესამე სამუშაო დღეა ამბავი და მეტრო ჩემი ინფორმაციით ამ წუთში ამუშავებული არ არის. ჩვენი რეპორტიორი, უკაცრავად ჩვენი ოპერატორი გურამ ხუნდაძე ეხლა იმყოფება მეტროსადგურ სამედიცინო ინსტიტუტთან. რეალურად რაც ჩვენ წინასწარ ვნახეთ თქვენს მოსვლამდე არის ის, რომ მეტროსადგური ასე ვთქვათ ღია არის შესასვლელად, მაგრამ ის არ ფუნქციონირებს და ამ ეტაპზე ყველას კიდევ ერთხელ ვაფრთხილებთ, რომ ისარგებლონ მუნიციპალური გადაადგილების საშუალებებით და არ მიაკითხონ მეტროს, აი დაირაზა კიდეც მეტრო და ძველი განცხადებები არის გამოკრული, რომელიც გვაფრთხილებს, რომ ისარგებლეთ მუნიციპალური ტრანსპორტით. თუმცა საზოგადოებრივი მაუწყებლის მიერ სულ რამდენიმე წუთის წინ გავრცელებული ინფორმაციის თანახმად, რომელიც ეყრდნობა ერთ-ერთ გაფიცულ მემანქანეს, მისი სახელი არის რატი კაპანაძე, ამბობენ, რომ შეთანხმება თბილისის მერიას და გაფიცულ მემანქანეებს შორის შედგა. და დაახლოებით 2 საათისთვის, დღის 2 საათისთვის მეტრო სრულად აღადგენს ფუნქციონირებას და დედაქალაქის მოსახლეობას ექნება საშუალება დაუბრუნდეს გადაადგილების ტრადიციულ ერთ-ერთ ყველაზე კომფორტულ საშუალებას. ამ სხვა მხრივ კიდევ არის ის, რომ დაახლოებით 2 საათში შეიკრიბება თბილისის მთავრობა, თბილისის მუნიციპალიტეტის მთავრობა და ცხადია თბილისის მთავრობის ხდომიდან და ასევე კახაკალადის განცხადებაზე ჩვენ გვექნება შესაბამისი რეპორტაჟი ადგილზე სალომე მეცხვარეშვილი იმუშავებს BMG-ის სახელით. მეტროპოლიტენის ამბებმა გამახსენა და თქვენც მინდა დილა ადრიან შეგახსენოთ რამდენიმე ხარჯის შესახებ, რომლის ეფექტურობას და დანიშნულებას რბილად რომ ვთქვათ სერიოზული კითხვის ნიშნის ქვეშ დგას. დავიწყოთ ყველას გემახსოვრებათ გამჭვირვალობა საქართველოს მიერ მომზადებული და შემდგომ პასუხგაუცემელი კვლევა მნიშვნელოვანი კითხვებით 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ არის საუბარი საჯარო უწყებების პრესამსახურებში დასაქმებულ თანამშრომელთა და მათი ანაზღაურების ოდენობაზეც იყო საუბარი, რომელიც არის მკვეთრად გაზრდილი. საკვლევი პერიოდი იყო აღებული 2012-დან 2017 წლის ოქტომბრის ჩათვლით და სწორედ საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში დასაქმებულთა ანაზღაურებამ 55 მილიონ 400.000 ლარს გადააჭარბა. საიდანაც 59 მილიონ 75.000 ლარზე მეტი 2013-17 წლებში ქართული ოცნების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ დაიხარჯა. კვლევა ეყრდნობოდა 121 საჯარო უწყებიდან გამოგზავნილ ინფორმაციას. შესაბამისად, ამასთან დაკავშირებითაც არანაირი პასუხი
ან დაბრუნებული მე არ მომისმენია, ხელისუფლების წარმომადგენლები ზოგიერთი ცხადია მათგანი კი ხშირად აცხადებენ, რომ მათი საქმიანობისა თუ მიღწევების შესახებ მოსახლეობა სათანადოდ არ არის ინფორმირებული და ამის მთავარ მიზეზად ასახელებენ არასათანადო PR-ს. არა და ეს PR-ი მათ უკვე არც მეტი არც ნაკლები 50 მილიონზე მეტი დაუждათ. და აქ არ შედის სხვათა შორის ხარჯები, რომელიც ამ მიმართულებით კიდევ პერსონიფიცირებულად თუ კომპანიების მიმართულებით იხარჯება. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს დაინტერესდა იმ პერიოდში თუ რა თანხას ხარჯავდა ხელისუფლება 2012-17 წლებში ადმინისტრაციულ ორგანოებში არსებული საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურზე, რომელთა მთავარი ფუნქცია ბოდიში ვიხდი, მაგრამ სწორედ ხელისუფლების საქმიანობის შესახებ საქართველოს მოსახლეობის ინფორმირება და მედიასთან ურთიერთობა წარმოადგენს და შესაბამისად დასახელებული 50 მილიონის შესახებ იმ პერიოდში სწორედ აქედან მივიღეთ ეს ინფორმაცია. კიდევ ერთი და ჩვენ ყოველთვის ვეცდებით ეს პასუხგაუცემელი თემები და კითხვები მუდმივად შეგახსენოთ. არ ვიცი ვისი და რისი ბრალია, რომ ამ დრომდე BMG-ის მიერ გამოთხოვილი მასალა 2017 წლის ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში ჩატარებული კონცერტების ბილეთებიდან შემოსულ თანხებს ვერ ითვლიან, მაგრამ ფაქტია პასუხი ეკონომიკის სამინისტროს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის თანამშრომლებისგან ჯერჯერობით ოფიციალურად არ გვაქვს და არც პირადად დასმულ კითხვებზე, აი ჩეკინ ჯორჯიას მიმართ კითხვები და რეკომენდაციები კი მხოლოდ BMG-ს არ აქვს. ინვესტორთა საბჭო, რომელიც პრემიერ-მინისტრთან არსებული დამოუკიდებელი საკონსულტაციო ორგანოა, იგი მთავრობამ ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკთან ერთად დააფუძნა და საკმაოდ მნიშვნელოვანი სტრუქტურა, იგი მნიშვნელოვანი და საყურადღებო შენიშვნებით გამოდის. ციტირებ, საქართველოს ეკონომიკაში ტურიზმის როლის გათვალისწინებით, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციისთვის გამოყოფილი ბიუჯეტი დაბალია. პირდაპირ არის მინიშნებული ინვესტორთა საბჭოში გასული წლიდან მოქმედებს ტურიზმის საკითხებზე მომუშავე სპეციალური ჯგუფი და საბჭო თავის ანგარიშში სწორედ ნაკლოვანებსა და სისუსტეებზე მიუთითებს, რომელიც ტურიზმის მიმართულებით არის ქვეყანაში. ამასთან ანგარიშში მოცემულია კონკრეტული რეკომენდაციებიც, რომელიც უმეტესად მარკეტინგული ღონისძიებების დაგეგმვას უკავშირდება. ჯერ კიდევ გასულ წელს საბჭო ითხოვდა, რომ ამ მიზნით ტურიზმის ეროვნულ ადმინისტრაციაში მარკეტინგული ღონისძიებების მრჩეველთა საბჭოც ჩამოყალიბებულიყო. კიდევ ციტირებ, უკეთესი სტრატეგიით შესაძლებელია ნაკლებად ეფექტური ღონისძიებების თანხების დაკლება და მარკეტინგულ ღონისძიებებზე კი გაზრდა. ასევე კიდევ ერთი საკითხი ინვესტორთა საბჭოსგან და იდეაში ეს არის კიდევ ერთი ხაზგასმა ჩვენს ანუ BMG-ის პოზიციაზე. არსებობს გონივრული ეჭვი, ციტირებ, შეშფოთების საფუძველი პროექტის ჩეკინ ჯორჯიას გამჭვირვალობასთან დაკავშირებით, კერძოდ კი მის დაგეგმვასა და ეფექტურობასთან მიმართებაში განმარტავს ინვესტორთა საბჭო და მიუთითებს, რომ კითხვებია ღონისძიებების კალენდართან დაკავშირებითაც, რომელიც უმეტესად ტურისტული სეზონის პიკს ემთხვევა. აღსანიშნავია, რომ მიმდინარე წელსაც მთავრობამ სამთავრობო პროექტის ღონისძიებების კალენდარი მარტში წარადგინა. პროექტისთვის ბიუჯეტიდან არც მეტი არც ნაკლები იხარჯება 20 მილიონ ლარამდე. ინვესტორთა საბჭო კი კონკრეტული რეკომენდაციებით გამოდის და საბჭო პროექტის დაგეგმვის პროცესში საერთაშორისო ექსპერტების ჩართულობას ითხოვს და ამასთან საბჭო პირდაპირ მიუთითებს, რომ მარკეტინგული ღონისძიებების დაგეგმვისას ისეთ დიდ ქვეყნებში, მაგალითად როგორც რუსეთია, ჯობს თანხები ალტერნატიულ და ეფექტურ ბაზრებსა და სეგმენტზე მიემართოს, მაგალითად ახალგაზრდა მოგზაურების მოზიდვაზე. საბჭოს ანგარიში ასევე წავიკითხეთ, რომ მხოლოდ 2016 წელს საქართველოს 600 უცხოელი ჟურნალისტი სტუმრობდა და მიზანშეწონილია, რომ მათი რაოდენობა შემცირდეს. ასევე დაბალია პროექტში კერძო სექტორის ჩართულობა და ამასთან საჭიროა საქართველოს ტურისტული პორტალის განახლება, მაგალითად მათთვის სხვადასხვა ენების დამატება. ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ უნდა შექმნას მარკეტინგული ღონისძიებების მრჩეველთა საბჭო, სადაც დარგის წამყვანი სპეციალისტები გაერთიანდებიან. აი ამასაც ვკითხულობთ ამ ანგარიშში.
აღმოჩნდა, რომ ამ ანგარიშს გიორგი ჩოგოვაძე საბჭოს ანგარიშის ჯერჯერობით პირადად არ გაცნობია, თუმცა შენიშვნებზე მას პასუხი მაინც აქვს. მოусმინოთ ჩოგოვაძეს. ჩვენ გვაქვს 3 ძირითადი რეგიონი, საიდანაც ტურისტების ჩამოყვანა პრიორიტეტულია. ეს გახავთ დსთ სივრცე, სადაც ჩვენი ქვეყნის ცნობადობა დიდია და შესაბამისად დიდია ტურისტული ნაკადები, თუმცა ევროკავშირის ქვეყნებიდან ტურისტების მოზიდვა და ასევე სპარსეთის ყურის ქვეყნებიდან ტურისტების მოზიდვა არანაკლები პრიორიტეტულობით გამოირჩევა. პირიქით მე შემიძლია გითხრათ, რომ ევროკავშირის მიმართულებით ჩვენ არსებულ ტურისტულ ნაკადებზე პროპორციულად რამოდენიმეჯერ მეტ მარკეტინგულ აქტივობებს და მარკეტინგულ ფინანსებს ხარჯავთ იმისათვის, რომ კიდევ უფრო გავზადოთ ევროკავშირიდან ტურისტების რაოდენობა და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ასახულია უკვე 4 თვის მონაცემებში, სადაც ევროკავშირის ქვეყნებიდან 40-დან 60%-იანი მატება გვაქვს თითოეული ქვეყნის მიმართ. სხვათა შორის ჩეკინ ჩვენთან ეთერში მიხეილ გიორგაძემ განაცხადა, რომ შემოსავლები ჩეკინ ჯორჯიადან უკვე ლამის ფარავს დანახარჯს და სწორედ ეს თანხები მიემართება ინფრასტრუქტურული პროექტებისკენ. მოვისმინოთ კულტურის მინისტრის მოსაზრებაც. ძალიან დიდი დახმარება გაგვიწია 2016 წელს პირველად ასე ვთქვათ განხორციელებულმა პროექტმა ჩეკინ ჯორჯიამ, როდესაც სასპონსორო შემოსავლებით და შემოწირულობით სხვადასხვა კერძო კომპანიებისგან იმხელა თანხა შემოვიდა, რომ მოგვცა საშუალება რამოდენიმე ძალიან მოგება მოგცეთ საშუალება, რომ შემოსავლება რომლებმაც ერთის მხრივ პრაქტიკულად გაანულა ის წნეხი, რომელიც სახელმწიფო ბიუჯეტზე მოდიოდა და რომლის შესახებაც თქვენ გახსოვთ, რამდენი მითქმა-მოთქმა იყო მიზანშეწონილობასთან დაკავშირებით, მაგრამ მეორეს მხრივ მან დაგვიტოვა იმდენი თანხა, რომ ჩვენ ეს მასშტაბური დია. როგორც გითხარით, BMG უკვე მიმართა ოფიციალურად სამინისტროს, რომ იქნა წარმოდგენილი შესაბამისი ინფორმაცია პროექტის შემოსავლების და ხარჯების შესახებ. ეს არის ხარჯების მხოლოდ ნაწილი და ზღვაში წვეთი იმასთან შედარებით, რაც ხდება გნებავთ სამედიცინო სფეროში, თუნდაც რა ვიცი, ადმინისტრაციულ თუ სხვა ხარჯებში, სხვადასხვა მიმართულებებზე აუდიტის სამსახურს საკმაოდ საინტერესო შრომა მოუწევს იმისთვის, რომ შეაფასოს არამხოლოდ ხარჯების მართლზომიერება, სადაც კვლავ რბილად რომ ვთქვა, კორუფციის აშკარა რისკებია, არამედ მათ ეფექტურობაზეც დადოს შესაბამისი დასკვნა. იმისთვის, რომ ამ თანხების მიმართვა უფრო საგნობრივი და ინსტიტუციური გახდეს. გაინტერესებთ მაგალითი? კი ბატონო, აგერა, მარდათ და თან აქვე თელარაგელანდიამ გუშინ იზრუნა ამაზე და ცოტა პირღიას დამტოვა BMG-ზე წაკითხულმა ამბავმა ანაკლია ეხოვეივს. ეს არის 4-დღიანი ფესტივალი, რომლის ჯამური ბიუჯეტი 6 მილიონ ლარს აღემატება. ეს ფესტივალი პროექტი ჩეკინ ჯორჯიას 2018-ის ფარგლებში იმართება. ეს ფაქტობრივად გიორგი სიგუას მიერ დაფუძნებული ჯემფესტის ალტერნატიული სამთავრობო ფესტივალია, რადგან წელს მხოლოდ ჯემფესტი ბიუჯეტიდან არ დასუბსიდირდება. რა ხდებოდა ჯემფესტთან დაკავშირებით ადრე, ამას ჯერ კიდე იკვლევენ შესაბამისი საგამოძიებო სტრუქტურები. სხვათა შორის გიორგი ჩოგოვაძე ამბობს, რომ ანაკლია ეხოვეივს ბიუჯეტი ჯამში სულ 6 მილიონი ლარია, საიდანაც 4 მილიონ 100.000 მთავრობის თანადაფინანსება იქნება, ხოლო დანარჩენი თანხის მობილიზებას ორგანიზატორები უზრუნველყოფენ. მისი ინფორმაციით, ფესტივალის ორგანიზატორებმა უნდა უზრუნველყონ ანაკლია ეხოვეივსის მარკეტინგული და საინფორმაციო კამპანიისთვის, რათა ანაკლიას რაც შეიძლება მეტი უცხოელი ტურისტი ესტუმროს. მოусმინოთ გიორგი ჩოგოვაძეს. საერთოდ ჯამში ეს ფესტივალი 6 მილიონზე მეტი ლარი ჯდება, თუმცა სახელმწიფოს კონტრიბუცია დაახლოებით 4 მილიონ 100.000 ლარი იქნება და ფესტივალი 80 საერთაშორისო არტისტს მოიწვევს საქართველოში, ანაკლიაში, მათ შორის ისეთ ცნობილებს, როგორც გახლავთ არტისტი სახელწოდებით სოლომონი. სარჩენებს იყო ჯემფესტი. დანარჩენი 2 მილიონი თქვა კერძო სექტორის სპონსორობით იქნება ეს თუ? დანარჩენი თანხა უკვე ფესტივალის საორგანიზაციო მხარე აიღებს თავის თავზე და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ეს ფესტივალი ძალიან წარმატებით ჩაიდეს. ფესტივალის ლაინაპი, როგორც გიორგი ჩოგოვაძემ გითხრა, უახლოეს დღეებში გახდება ცნობილი. ეს ყველაფერი კეთილი და პატიოსანი. მაგრამ თქვა და არ მოხდა ამ 80 საერთაშორისო არტისტის ჩამოყვანა. თქვა
და ანაკლია იქოვეის მესვეურებმა ტურიზმის თუ ჩეკინ ჯორჯიას მესვეურებთან ერთად ჰიპოთეტიურად წარმოვიდგინოთ, ვერ უზრუნველდეს შესაბამისი მარკეტინგული კამპანია. მე გულწრფელ წარმატებას ვუსურვებ ყველას, მართლა ორგანიზატორებსაც, თანაორგანიზატორებსაც და ყველას, მაგრამ თქვათ და მოხდა ისეთი გაუთვალისწინებელი, რომელიც ამ ხარჯს, ისევე როგორც სხვა უამრავ საბიუჯეტო ხარჯს, ვერ გააკონტროლებთ და გაყვება ეს ყველაფერი შავ ზღვას. მე რას ვაკეთებთ ანაკლიაზე? არიტყვიან ანაკლია ან არაო? არიტყვიან საწავიდა ჩვენი ფული გადასახადის გადამხდელების, რომლის დათვლა ამ ქვეყანაში შეიძლება ჯერჯერობით ცოტა მიცის, მაგრამ ბიზნესმედიაც იმისთვის არსებობს, რომ მეც სასწავლოს. არიტყვიან, რომ ამ ფულით სულ ცოტა მისი ნახევრით ან მესამედით შეიძლებოდა ყოველგვარი გაფიცვების და დაძაბვის გარეშე მეტროს გაფიცული თანამშრომლების ანაზღაურების დრძდაზე ზრუნვა. ასე ეს მეტრო და ურემი არავის ახსოვს მანამ, ვიდრე არ გავიღვიძებთ ან არ გადავბრუნდებით და მე მივხვდებით, რომ დეპოში ვართ. ამ ბოლო დროს ბევრი გვაყვედრის, რომ აგერ ნახეთ მეტროც კი გაჩერდა, ნაციონალებიო მეტროს თანამშრომლებზე სატნებიო. მაგრამ აბატონო, მუნიციპალური ტრანსპორტი ამასობაში უფასო იქნებაო, სავარაუდოდ დღეს 2 საათამდე. ხო და ამ უფასო ავტობუსის თემამ დამაინტერესა ძალიან, რადგან არაფერი ამ ქვეყანად არ არსებობს უფასო. და ეხლა ვნახოთ და გადავხედოთ ერთი რა ზარალი ნახა თბილისმა და მისმა ბიუჯეტმა მეტროპოლიტენის გაფიცვის გამო. მოგეხსენებათ, მეტროს ყოველდღიურად დაახლოებით 350,000 მგზავრი გადაჰყავს. მგზავრობის საფასური 50 თეთრია, ეს კი იმას ნიშნავს, რომ საშუალო დღეში მეტროპოლიტენი მგზავრობისას სატრანსპორტო კომპანიის ბიუჯეტში უხეშად 150-დან 180,000 ლარამდე შედის. ცხადია, ამ კალკულაციაში არის დაშვებები ტრაფიკიდან გამომდინარე 10-20%-იანი სტომილები. რაც შეეხება ავტობუსებს, რომელიც ჩაანაცვლეს მეტროთი გაჩერების გამო, იმ დათქმით, რომ უფასოდ მოემსახურება თბილისის მოსახლეობას, ესეც საინტერესოა. უფასო რას ნიშნავს და მოდი ესეც დავთვალოთ. ავტობუსების მიერ გადაყვანილ მგზავრთა რიცხვი ყოველდღიურად არის დაახლოებით ანალოგიური 350-დან 400,000-მდე და მგზავრობის საფასური ამ შემთხვევაშიც 50 თეთრია. შესაბამისად, ავტობუსებში მგზავრობის შედეგად დღეში დაახლოებით ასევე 200,000 ლარამდე შედიოდა სატრანსპორტო კომპანიის ბიუჯეტში. შესაბამისად, უხეში გაანგარიშებით ერთდღიანი გაფიცვის შედეგად თბილისის სატრანსპორტო კომპანიის ზარალი 350-დან 400,000 ლარამდეა თან იმ პირობებში, რომ თავად მეტრო არის დოტაციური და მისი შენახვა, როგორც თბილისის მერიის მესვეურები გვეუბნებიან, 16 მილიონ ლარამდე ჯდება. თუმცა აქვე აღსანიშნავია, რომ მეტროსა და ავტობუსში რიგი სოციალური შეღავათები მოქმედებს, შესაბამისად კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ 350-დან 400,000 ლარამდე ეს ჯამში არ არის 100%-იანი სიზუსტი და რაცა Forbes-ულად დათვლილი თანხა, ეს არის მიახლოებული თანხა, რაც არის დღიური შემოსავალი თბილისის სატრანსპორტო კომპანიისა. და ეს არ არის ყველაფერი, რაზე ჩვენ დღეს ვაპირებთ ბაზს. 6 ივნისს დილას საქმიანად იწყებენ ლუკა მელაშვილი, დალი ვეფხვაძე, თათია ჩაფიჩაძე და ლელა სტურუა, ალექსი პეტრიაშვილი, ზაზა აბაშიძე და ეგნატე შამუგია, ნინო ზამბახიძის სტუმარი, ნათია ნინიკელაშვილი და თორნიკე ლათათია იქნებიან. დილა საქმიანია TV პირველზე. ამბროლაურში ახლად გახსნილი წყლის საწარმოო იწის წყალი, ამაზე გუშინ ანალაპიაშვილი გიყვებოდა, პროდუქციის ექსპორტს გეგმავს. ამის შესახებ კომპანიას მისმა დამფუძნებელმა როსტომ კობახიძემ განუცხადა. ისი თქმით, პროდუქციის ძირითადი წილი მისი პროდუქციის წილი რამდენიმე საექსპორტო ბაზარზე გავა. რაც შეეხება ადგილობრივ ბაზარს, ამბროლაურში პროდუქცია უკვე იყიდება და თბილისის სავაჭრო ქსელი ნელ-ნელა მარაგდება. ეს ადგილობრივი რაჭისწყალია, რომელსაც ოდითგანვე ქვაბტკრის წყალს ეძახდნენ. და ამას ეძახდნენ იმის გამო, რომ
ის კლდიდან გამოედინებოდა, მაგრამ მას ჩემი სოფლის იწის სახელი დავარქვით, განაცხადა როსტომ კობახიძემ საწარმო საწყის ეტაპზე წელიწადში 5 მილიონი ბოთლი წყლის წარმოებას გეგმავს, სამომავლოდ კი ეს მოცულობა გაიზრდება. და ამასობაში გაუმარჯოს რაჭველებს, წარმატებები იწის წყალს, როსტომ კობახიძეს და სრულად საქართველოს. სხვათა შორის როსტომ კობახიძეს საკუთრებაში არის შპს რაჭული ლორი, რომლის წარმოებული პროდუქცია თბილისში სავაჭრო ქსელში შეაქვთ, კომპანიამ, რომლის კუთვნილი საწარმო ზამბროლაურში მდებარეობს. წარმოება 3 თვეა დაიწყო და ამის შესახებ BMG-ს კომპანიის დამფუძნებელმა თავად ბატონმა როსტომ კობახიძემ უთხრა. კარგი, გადავინაცვლოთ ღვინოზე, ყველანაირზე, რაჭულზეც და კახურზეც. ღვინის ეროვნული სააგენტოს მონაცემებით 2018 წლის იანვარ-მაისში საქართველოდან მსოფლიოს 46 ქვეყანაში ექსპორტირებულია 31.5 მილიონი ბოთლი, 75 ასეთ ლიტრზე არის საუბარი, რაც 27%-ით აღემატება 2017 წლის ამავე პერიოდის მაჩვენებელს. ექსპორტირებული ღვინის ღირებულება 75 მილიონ 300.000 დოლარი შეადგინა და ზრდა ანალოგიური წლის პერიოდთან შედარებით 36%-ია. ადგილ წარმოშობის დასახელებიდან ყველაზე დიდი რაოდენობით შემდეგი ღვინის ექსპორტი ხორციელდება. ეს არის ქინძმარაული 5.700.000 ბოთლი, მუკუზანი 1.700.000 ბოთლი, წინანდალი 1.400.000 ბოთლი, ახაშენი, ხვანჭკარა, ჩემობატონო, აგერ ტვიში და ყვარელი. ექსპორტიორი ქვეყნების პირველი ხუთეული და დავაბრუნოთ ახლა გრაფიკა უკან, არის შემდეგი. ეს გახლავთ რუსეთი, რომელიც პირველ ადგილზეა 20.439.494 ბოთლით, უკრაინა 3.159.000 ბოთლით, ჩინეთი 2.331.800 ბოთლით, ყაზახეთი, პოლონეთი არის კრავენ ამ ხუთეულს და მათით იკვრება ასე ვთქვათ ხუთეული. საანგარიშო პერიოდში სხვადასხვა მოცულობის ღვინის ექსპორტი 172 კომპანიამ განახორციელა ჯამში. ეს ყველაფერი კეთილი და პატიოსანი. მე ძალიან მახარებს, მაგრამ ჩემს კოლეგებთან ერთად ვარ გამალებულ თვალში, რამდენად რეალისტურია და არის შესაბამისობაში საქართველოში მოყვანილი, გადამუშავებული ყურძენი და დამზადებული ექსპორტზე გაშვებული ღვინო. რას ვაგზავნით უცხოეთში და შემთხვევით ეს ხომ არ არის ის მასალა, რასაც თავისი ადგილი მიუგო თავის დროზე თავდაცვის მინისტრმა ოქროაშვილმა. მარტივია და იმავდროულად რთული სტატისტიკაა, როცა გააქვს 77 მილიონი გაგზავნილი ბოთლი საზღვარგარეთ და კონკრეტული შემოსავლები მეორეს მხრივ და ეს ყველაფერი ისეთ ასიმეტრიაშია ერთმანეთთან, როგორც მაგალითად დელფინი და გეომეტრია. კარგი, ამაზე ცოტა მოგვიანებით, ყველაფერს ერთად ჩვენი ძლევამოსილი გუნდიც ვერ ერევა და აქ ოფიციალური მონაცემები იქნება საჭირო, რომელიც გამოთხოვილი იქნება მთავრობიდან და ჩვენს ველით ბატონო. ამასობაში მთავრობამ საჯარო უწყებებში დასაქმების მსურველების სერტიფიცირებას იწყებს და როგორც მთავრობის დადგენილებიდან ირკვევა, სერტიფიცირების მიზანია მოხელის თანამდებობაზე დასაქმების მსურველი პირი ცოდნის დონისა და ზოგადი უნარების შემოწმება იყოს. სერტიფიცირება არ შეეხება მათ, ვინც უკვე დასაქმებულია საჯარო სამსახურში, ასე რომ შვიდად იყავით. ყოფილი საჯარო მოხელე ან აქვს უმაღლესი განათლება. ვის ეხება ვეღარ გავიგე. სერტიფიცირება ელექტრონული ტესტირების საშუალებით ჩატარდება და ტესტებს საჯარო სამსახურის ბიურო შეადგენს და სერტიფიცირების თემატიკა 3 კომპონენტისგან შედგება. ეს არის სახელმწიფო ენა, სამოქალაქო განათლება და უნარები. ვინც სერტიფიცირების პროცესს წარმატებით გადალახავს, სერტიფიკატს მიიღებს, რომლის ვადა 5 წელია, ხოლო თუ პირი 5 წლის განმავლობაში დაინიშნა საჯარო მოხელის თანამდებობაზე, სერტიფიკატის ვადა ცხადია, უვადოდ გაგრძელდება. ჩვენ ახლა ნელ-ნელა უნდა გადავინაცვლოთ რეიტინგებზე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის პირადად ჩვენთვის. ამ რეიტინგებთან დაკავშირებით უკვე საკმაოდ საინტერესო მასალა გვაქვს მომზადებული. მასზე ჩვენი რეპორტიორი მარიამ ადამია მუშაობდა.
ეს არის საკრედიტო რეიტინგები, რომელიც ერთგვარად სანდოობის მაჩვენებელია. და საკრედიტო რეიტინგებთან დაკავშირებით ის თავარი ალბათ ყველამ უკვე იცით, რომ ის ინვესტორებს აწვდის ფაქტიურად ინფორმაციას, თუ რამდენად სარისკოა კონკრეტულ ქვეყანაში ინვესტიციების განხორციელება. ან ამ ქვეყნის სახელმწიფო და კერძო სექტორისთვის თუნდაც თანხების სესხება. გამოცემა Forbes-მა ივნისის ნომერში შეაჯამა საქართველოს საკრედიტო რეიტინგებში, რომელსაც ვთვლათ, ჩასვლილად ეხლა უკვე მარიამ ადამია შემოგთავაზებს, იმედია მარიამი უკვე მზად არის და არის ჩვენთან ერთად, საიმისოთ რომ ეს ყველაფერი დავიწყოთ. გიორგი დილამშვიდობის. ნახოთ როგორ ვიწყებთ. მარიამ, დილამშვიდობის, მე ვიცი რომ შენ არც მეტი არც ნაკლები პირველ რიგში ფიჩში ამოიღე. დიახ, ფიჩის რეიტინგის დავიწყოთ დღევანდელი მიმოხილვა. მოკლედ, საკრედიტო რეიტინგებში საქართველოს პოზიციების როგორც ახსენე ფიჩით დავიწყებ, რომელიც 2018 წლის 16 მარტს მოგვანიჭა და რომლის მიხედვითაც ჩვენი რეიტინგი BB- პროგნოზით პოზიტიურია. 2017 წლის სექტემბრის შეფასებით საქართველოს რეიტინგი BB- პროგნოზით სტაბილური იყო, შესაბამისად წელს რეიტინგი პერსპექტივის სტაბილურობიდან პოზიტიურში გადაყვანით გაუმჯობესდა. აღსანიშნავია ისიც, რომ მანამდე საქართველოს საუკეთესო მაჩვენებელი წლების განმავლობაში BB- პროგნოზით სტაბილური იყო. გაუმჯობესება კი ძირითადად ეკონომიკური ზრდის ტემპის ამაღლებამ, მიმდინარე ანგარიშების დეფიციტის შემცირებამ და რეგიონში ეკონომიკური სიტუაციის გამოსწორებამ განაპირობა. საკრედიტო რეიტინგებში ასევე მნიშვნელობა ენიჭება რეგიონის, ანუ მეზობელი ქვეყნების რეიტინგებსაც, რადგან ისინი პირდაპირ აისახება საქართველოს მაჩვენებლებზეც. და ამავე დროს მარიამ მეზობელი ქვეყნების ინვესტიციების მოზიდვის საკითხებშიც უკვე იდეაში საკმაოდ სერიოზული კონკურენტებიც არიან, ამიტომ მოდი მათ მაჩვენებლებსაც გადავხედოთ, როგორია მეზობლების და რეგიონის სხვა ქვეყნების პოზიციები ფიჩის რეიტინგში. რა თქმა უნდა, გიორგი, Forbes-ის მიხედვით ფიჩის რეიტინგში რუსეთს, თურქეთსა და აზერბაიჯანს საქართველოზე მაღალი საკრედიტო რეიტინგი აქვს. მიუხედავად იმისა, რომ ბოლო წლებში სამივე ქვეყნის რეიტინგი შემცირდა, საქართველოსთან შედარებით უპირატესობა ძირითადად ეკონომიკის განვითარების დონით არის გამოწვეული. სამივე ქვეყანაში ერთ მოსახლეზე შემოსავალი უფრო მაღალია ვიდრე საქართველოში. აქვე დავამატებ, რომ საქართველოზე დაბალი რეიტინგი სომხეთს აქვს, რაც შეეხება უკვე მუდის. აქ საქართველოს რეიტინგი ბოლოს 2017 წელს განახლდა და BA2 პროგნოზით სტაბილური მოგვენიჭა. რაც მანამდე არსებულ BA3 სტაბილურთან შედარებით გაუმჯობესებაა, რა თქმა უნდა. BA2 პროგნოზით სტაბილური ახლოსაა ფიჩის ბოლო შეფასებასთან, ანუ საშუალო მაჩვენებელია, შეიძლება ასეც ითქვას. რეიტინგის გაუმჯობესება კი 2014-16 წლების საგარეო შოკის მიმართ საქართველოს მდგრადობამ და ევროკავშირისა და ჩინეთთან გაფორმებულმა თავისუფალმა ვაჭრობის ხელშეკრულებამ განაპირობა. მუდისის მიხედვით თურქეთსა და აზერბაიჯანს საქართველოს თანაბარი საკრედიტო რეიტინგი აქვს, რადგან ბოლო წლებში მათი რეიტინგები შემცირდა, ხოლო ჩვენზე ერთი საფეხურით მაღალი აქვს რუსეთსა და სომხეთს. ანუ მე როგორც გავიგე მონაყოლიდან შენ თვლი რომ ამ მონაცემებიდან შეიძლება ერთგვარად შეჯამდეს რომ საქართველოს საკრედიტო რეიტინგში ნელი, თუმცა მაინც მნიშვნელოვანი პროგრესი აქვს. გეთახმები გიორგი, თუმცა ზოგადად საკრედიტო რეიტინგებში შენც კარგად მოგეხსენება რომ ცვლილებები ნელი ტემპით ხდება და მაღალ საფეხურზე ასასვლელად თანმიმდევრული და სტაბილური ეკონომიკური პოლიტიკაა საჭირო. თავის მხრივ უმაღლესი შეფასებების მისაღებად საჭიროა ქვეყანა ეკონომიკურად განვითარებული მდიდარი გახდეს, რასაც თავის მხრივ მაღალი ეკონომიკური ზრდის პირობებშიც კი მრავალი წელი დასჭირდება. ამ ეტაპზე მნიშვნელოვანია იმ საკითხებზე ყურადღების გამახვილება, რასაც საკრედიტო ორგანიზაციები ისეთ გამოწვევებად მიიჩნევენ, რომელთა ახლო პერიოდში გაუმჯობესება შესაძლებელია, ესენია სახელმწიფო ვალის მთლიანი შიდა პროდუქტის მიმართ შემცირება, ქვეყნის საგარეო მთლიანი ვალის მთლიანი შიდა პროდუქტის მიმართ შემცირება, ბიუჯეტის დეფიციტის შემცირება, ექსპორტის ზრდა, საერთაშორისო რეზერვების ზრდა და დეპოზიტების დედოლარიზაციის შემცირება. გასაგებია ამ ყველაფერზე სავარაუდოდ Forbes-ი გააგრძელებს შრომას, მანამდე მადლობა მარიამ ადამიანს მწყობრი და კარგი ჩართვისთვის. Forbes Property უკვე გამოსულია, ახალი Forbes-ი. ძალიან მნიშვნელოვანი და კარგი ეს არის სპეციალური გამოცემა, რომელიც მეტწილად სექტორში არსებულ მდგომარეობას, ანუ უძრავი ქონების სექტორში არსებულ მდგომარეობას მიმოიხილავს. და ზედირსის მეპატრონია, იგი ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი და გავლენიანი ბიზნესმენი და ინვესტორია, შაჰინ მოვსუმოვი. 200 მილიონი იყო ის მინიმალური თანხა, რაც ინვესტიციის სახით ამ ჯგუფმა საქართველოში ჩადო. თუმცა ვინცაც დაგაინტერესებთ Forbes-ი, იქ აღმოაჩენთ, რომ დაახლოებით $1 მილიარდი ინვესტირებას გეგმავს ეს კომპანია და
მისი დამფუძნებელი. ცხადია, ეს არ არის ყველაფერი, წინ უკვე ბიზნესის და ეკონომიკის ახალი ამბები გვერის. 2018 წლის პირველი კვარტლის მონაცემებით მთლიანმა დანახარჯებმა ტურიზმში 1.4 მილიარდი ლარი შეადგინა. თბილისში ნარჩენების მართვის პროექტის დასაფინანსებლად 15 მილიონი ევროს ღირებულების პროექტის განხორციელება იგეგმება და აგროდაზღვევის სახელმწიფო პროგრამის რეკლამირებაში 11 არც ნაკლები 35,000 ლარი დაიხარჯება. მეტროს შემდეგ Georgian Airways აანონსებს საპროტესტო აქციებს. განცხადება ამის შესახებ ავიაკომპანიამ თავის ოფიციალურ Facebook-ზე უკვე გაავრცელა, მათი თქმით უკვე წელიწადზე მეტია ისინი თბილისის საერთაშორისო აეროპორტის მმართველ თურქულ კომპანიასთან ტაურბან ჯორჯიასთან მოლაპარაკებას ავიაბილეთების გაიაფებასთან დაკავშირებით უშედეგოდ ცდილობენ. აერზენას გუშინ ტავ-ჯორჯიამ უპასუხა და განცხადებაში განმარტეს, რომ Georgian Airways კვლავ საზოგადოებაში შეყავს შეცდომაში, მათი განმარტებით კომპანიის განცხადებაში აღნიშნული ინფორმაცია, რომ ტავ-ჯორჯია აფერხებს Georgian Airways-ის მიერ ბილეთის პასების გაიაფების პროცესს, არ შეესაბამება არსებულ რეალობას. მან ბანკირები ბანკებში არ გაიფიცონ, მთავრობა კანცელარიაში და დეპუტატები კიდე პარლამენტში. ანა დილომშვიდობის, ქალბატონებო და ბატონებო, ანა ლაპიაშვილის შემოგვიერთდა, კარგახანია შემოგვიერთდა, თუ არ ჩავთვლით, რომ 9 საათიანი არ გამჩერებია. ანა, რა სიახლეები გვაქვს და რას ვაპირებთ, როგორ გადავალაგებთ ჩვენს პროლოგს? მიესალმებით ჩვენს მაყურებელს, კიდევ ერთხელ დილომშვიდობის გიორგი, საინტერესო მიმოხილვა იყო ნამდვილად და ვფიქრობ, ახლა ბიზნეს სიახლეებშიც არ დავაკლებთ საინტერესო ამბებს, ტურიზმის თემას გავაგრძელებთ და სულ რამდენიმე წამში ძალიან მნიშვნელოვანი და განახლებული მონაცემები ამ სფეროდან და არა მხოლოდ. ტურისტების რაოდენობა მაისში 16.1%-ით არის გაზრდილი. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ ტურიზმის ადმინისტრაციისათვის მეწოდებული ინფორმაციის თანახმად კი ბოლო თვეს ქვეყანაში 623.086 საერთაშორისო მოგზაურის ვიზიტი დაფიქსირდა, ზრდა იყო 7.8%-იანი. საერთაშორისო ვიზიტორების მიერ განხორციელებულმა ვიზიტების რაოდენობამ კი 541.752 შეადგინა, ზრდა ამ შემთხვევაში 9%-ია. რაც შეეხება ტურისტული ვიზიტების რაოდენობას, გასულ თვეში 359.754 ტურისტი გსტუმრობდა, ეს არის 50.008 მეტი, ვიდრე 2017 წლის მაისში იყო. გუშინ გამოქვეყნებულ სტატისტიკასთან ერთად უკვე ძალაშია შესული ცვლილებები, რომელიც ტურისტების დათვლის მეთოდოლოგიას ეხება. ამ ცვლილებებით, რომელიც GIZ-ის დაფინანსებით მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის ექსპერტებმა ქვეყანაში არსებული ტურიზმის სტატისტიკის მსოფლიო პრაქტიკასთან ადაპტირებას მოხდენას გულისხმობდა, იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ ვიცოდეთ არა მხოლოდ საზღვარზე შემოსული უცხოელების რაოდენობა, არამედ გვქონდეს სრულყოფილი სტატისტიკა, მათ შორის იმაზეც, თუ რომელი ქალაქებია ყველაზე მონახულებადი და რაში ხარჯავენ საქართველოში ჩამოსული ვიზიტორები ყველაზე მეტ ფულს. ამ ახალი მონაცემების და დეტალური მონაცემების საშუალებით ჩვენ შეგვიძლია უკვე ვნახოთ თუ რა არის ის რეგიონები და ის ქალაქები, რომელსაც ყველაზე ხშირად მოინახულებენ უცხოელი ტურისტები. ამ მიმართულებით ლიდერობს თბილისი და მეორე ადგილზე არის აჭარის რეგიონი. ყველაზე დიდი თანხა კი იხარჯება საქართველოში დასვენება, რეკრეაცია და კულტურული გართობის მიზნით. 2018 წლის პირველი კვარტლის მონაცემებით მთლიანმა დანახარჯებმა ტურიზმში კი 1.4 მილიარდი ლარი შეადგინა. ერთ ვიზიტზე ტურისტები საშუალოდ 1060 ლარს ხარჯავენ. დანახარჯების კომპონენტებში, რომელიც ახლა გრაფიკზე შეგიძლიათ დაინახოთ, პირველ ადგილზე სასმელი და საკვებია 413 მილიონი ლარით. შემდეგ მას მოყვება უკვე განთავსების საშუალებები, სადაც ტურისტებმა 310 მილიონი ლარი დახარჯეს და ასევე ტურიზმის ადმინისტრაცია იტყობინება, რომ საერთაშორისო ტურიზმიდან შემოსავლები 4 თვეში 177 მილიონი ლარით 769 მილიონ დოლარამდეა გაზრდილი. თბილისში ნარჩენების მართვის პროექტის დასაფინანსებლად კი 15 მილიონი ევროს ღირებულების პროექტის განხორციელება დაიგეგმა. მთავრობამ პროექტის დაფინანსების თხოვნით ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკს მიმართა. ამ პროექტის ფარგლებში ნარჩენების შესაგროვებელი ავტომობილების შესყიდვა მოხდება.
აგროდაზღვევის სახელმწიფო პროგრამის რეკლამირებაში კი 35,000 ლარი დაიხარჯება. მომსახურების შესყიდვის მიზნით სოფლის მეურნეობის პროექტების მართვის სააგენტომ გამოაცხადა ტენდერი. შესყიდვა რეგიონალურ ტელევიზიებში საიმიჯო სარეკლამო ვიდეორგოლის ერთვიან განთავსებას ითვალისწინებს. აგროდაზღვევის რეკლამა სულ 15 რეგიონალურ ტელევიზიაში უნდა განთავსდეს. დღის განმავლობაში კი 10-ჯერ, მათ შორის 5-ჯერ ეგრეთ წოდებულ პრაიმ ტაიმში. აგროდაზღვევის პროგრამაში შეტანილი ცვლილებების მიხედვით სუბსიდირებულ დაზღვევას მხოლოდ ის გლეხები და ფერმერები მიიღებენ, რომლებსაც მიწის ნაკვეთები ოფიციალურად რეგისტრირებული აქვთ. კომპანია შატოველის კუთვნილის საწარმო ოქტომბრიდან ყურძნის მიღებას და გადამუშავებას დაიწყებს. კომპანიის დამფუძნებელმა როსტომ კობახიძე მიაწოდა BMG-ს ეს ინფორმაცია. საწარმო ამბლორაულში, სოფელ სადმელში, ხვანჭკარის მიკროზონაში მდებარეობს. კომპანია სეზონზე 100 ტონა ყურძენს გადაამუშავებს, რასაც ადგილობრივი მოსახლეობისაგან ჩაიბარებს. ბიზნეს სიახლეების მოკლები მოხილვის შემდეგ დრო არის რომ უკვე სავალდო მიმოხილვა მოვისმინოთ. დოლარი მინიმალურად გაუფასურდა. ლარის გამყარებამ თითქმის 2 თეთრი შეადგინა, თეთრნახევარი, 2 ლარი და 45 თეთრი ღირს ლარი დოლართან მიმართებაში. თეთრზე ოდნავ მეტით გაიაფთა ევროც, მისი ფასი 2 ლარი და 87 თეთრია, ლირა 53 თეთრი ღირს, ფუნტ სტერლინგი 3 ლარი და 27 თეთრი. მოდი უცბად გადავხედოთ ამინდის პროგნოზსაც, რომელსაც ანაწარ მოგვიდგეს. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. უხნალექიანი ამინდების შემდეგ შედარებით გამოიდარებს. გარემოს ეროვნული სააგენტო კი გვატყობინებს, რომ ამინდი გამპირობებული იქნება ამჯერად ამიერკავკასიის ჩრდილოეთით მდგარი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. დროგამოშვებით უყრდნობის მომატება მაინც მოსაოდნელია, თუმცა უმეტესად უნალექოთ. სოხუმში იქნება დღის განმავლობაში 29 გრადუსი, ბათუმშიც 29 გრადუსი დაფიქსირდება, ქობულეთშიც ანალოგიურად და ფოთშიც 29 გრადუსია მოსაოდნელი. ქუთაისში 32 გრადუსი იქნება, ზუგდიდში 31, ოზურგეთშიც 31, ონში 29, გორში 31 გრადუსი, ცხინვალში 30 გრადუსი დაფიქსირდება, მარნეულში 32, რუსთავშიც 32 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა მოსაოდნელი, ახალციხეში 28, ბორჯომში 29 გრადუსი, ბაკურიანში 25 გრადუსამდე გათბება ჰაერი, ახალქალაქში 24 გრადუსამდე, სტეფანწმინდაში 18 გრადუსი იქნება, თელავში 31 და რაც შეეხება თბილისს, დედაქალაქში დროგამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, მაგრამ უმეტესად უნალექოთ ჩაევლის დღე მიუხედავად იმისა, რომ იქროლებს სუსტი ქარიც. მაქსიმალური ტემპერატურა კი 32 გრადუსს მიაღწევს. მადლობა ანას, მოდი ვნახოთ კიდევ ერთხელ ჩვენი ვიდეო ანონსი და სულ მალე უკვე ჩვენი პირველი სტუმრებით დაგიბრუნდებით. 6 ივნისს დილას საქმიანად იწყებენ ლუკა მელაშვილი, დალი ვეფხვაძე, თათია ჩაფიჩაძე და ლელა სტურუა, ალექსი პეტრიაშვილი, ზაზა აბაშიძე და ეგნატე შამუგია, ნინო ზამბახიძის სტუმარი ნათია ნინიკელაშვილი და თორნიკე ლათათია იქნებიან. დილა საქმიანია TV პირველზე. რუსთავის მაცხოვრებლები თბილისის რუსთავის და წითელი ხიდის დამაკავშირებელი ავტობანის მშენებლობას აპროტესტებენ და ამბობენ, რომ საავტომობილო გზა სიცოცხლისა და კერძო საკუთრების უფლებას ხელყოფს. რუსთავის გზატკეცილის მე-16 AB კორპუსის წარმომადგენლება BMG-ს გუშინ მოგწერეს წერილი, სადაც საუბარია, რომ აზიის განვითარების ბანკის შესაბამისობის შემსწავლელი კომისიის 13 თებერვლის საბოლოო ანგარიშის 2017 წლის ანგარიშზეა საუბარი მიხედვით, გზის გაყვანის შემთხვევაში გარდაუვალი იქნება შენობების ჩამონგრევა. ლუკა მელაშვილს ამ წერილის
მოგესალმებით ავტორს და დალივე ფხოძეს ამავე კორპუსის მაცხოვრებელს და კორპუსის თავმჯდომარეს მასპინძლობ საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით. მადლობა პირველ რიგში ინფორმაციისთვის და ინტერაქტიულობისათვის, რომელიც BMG-სთან გამოიჩინეთ და მოდი დავიწყოთ ამ წერილით, რომლის წაკითხვის საშუალება გუშინ BMG-ის მაყურებელს მკითხველს ჰქონდა, მაგრამ გავაცნოთ მაყურებელსაც, რაში მდგომარეობს პრობლემა ამ გზატკეცილის შესახებ, ის რომ მნიშვნელოვანია, ის რომ ქვეყნისთვის აუცილებელია, ბევრჯერ გვისაუბრია, თუმცა მნიშვნელოვანია მაცხოვრებლების უსაფრთხოებას. თქვენთვის რატომ არის პრობლემატური ამ გზის მშენებლობა და ვისთან იყო მოლაპარაკებები, რა შემოთავაზებები გქონდათ? მოგესალმებით, შემოთავაზება იყო მხოლოდ ის, რომ მოხდებოდა შენობების აქსილომეტრების დამონტაჟება და უბრალოდ მე დავსვი კითხვა, რომ ვიბრაციის პიკური მაჩვენებლის შემთხვევაში როგორ აპირებდნენ მოსახლეობის მომენტალურ ევაკუაციას. ამას ხო გარკვეული დრო ჭირდება, რომ ხდეს მოსახლეობის ევაკუაცია. შესაბამისად, შესაბამისობის შემსწავლელი კომისიის მიერ იყო დაწყვეტა დადებული 2017 წლის 13 თებერვალს, რომ გზის გაყვანის შემთხვევაში გარდაუვალი იქნებოდა მიშენებების ჩამოგრევა, რასაც მოყვებოდა მსხვერპლი. ამიტომ მოსახლეობა არ ეწინააღმდეგება პროექტს და ჩვენ ვითხოვთ უსაფრთხო ადგილას განსახლებას მოსახლეობის. ანუ საუბარია მხოლოდ განსახლების მოთხოვნაზე. ქავტონ დალი, არის რაიმე სხვა მოთხოვნა კიდე კორპუსის მაცხოვრებლებისგან ამ ხანაგობის ფარგლებში? რა ეტაპზე აქამდე რა ტიპის კომუნიკაცია იყო თქვენთან და რა პასუხია იმ თემაზე, რაც ლუკამ დასვა ფაქტიურად მთელი ამ ხანაგობის სახელით? ჩვენ მქონდა მიმართვები მუნიციპალური განვითარების ფონდთან, რომელიც კატეგორიულად უარყოფს იმას, რომ გასახლებაზე, არანაირ გასახლებაზე არ იქნება საუბარი, რომ მქონდა წერილი მიწერილი, რომ იყო ავარიული ჩემი კორპუსი, მაქვს ამის საბუთები, რომ ძალიან ახლოს გადის 5 მეტრში გადის ჩვენთან ეს გზა. აროშლის ხევსო ჩვენ დავაყენებთო და თუ ბზარები გაჩნდება იმ შემთხვევაში გაგასახლებთო. კი ბატონო, ბზარები იმდენად ექსპლუატაციიდან გამოსულია 54 წელში აშენებული. რო გაჩნდება ბზარი, ჩამოშლაც იქნება იქვე. რა გავაკეთოთ, ჩვენ ყავს ძალიან ბევრი ინვალიდი ოსინათლოები, ყავს არასრულწლოვანები. აი ამ შემთხვევაში მსხვერპლის შემთხვევაში ვინ იღებს პასუხისმგებლობას? ამას არავინ არ იღებს. მიშენებები ახსნა ლუკა, მიშენებები არის თუ არა ყველა კანონიერი, რომელთან დაკავშირებითაც შეიძლება თუ რა დადგეს დღის წესრიგში, რომ ეს მიშენებები თუ ისინი არ არის რეალურად ნებართვებით გაკეთებული, მათი ჩამონგრევა მოხდეს, ჩამოშლა და კორპუსს ამ შემთხვევაში ექნება თუ არა მდგრადობა შენარჩუნებული. მიშენება არის საჯარო რეესტრის მიერ რეგისტრირებული, აბსოლუტურად ლეგალურია ეს მიშენება, ანუ პრეტენზია მიშენებებთან დაკავშირებით მოსახლეობასთან ვერ ექნებათ, მაშინ საჯარო რეესტრის მიერ რეგისტრირებული რამდენად თანხwebdriverში არის მის მდგრადობასთან და გულისხმობ შენობა რამდენად ადეკვატურია მიშენებების ნებართვა გაიცა 90-იან წლებში, როდესაც უკვე საბჭოთა კავშირი დაიშალა, ანუ და ამ მიშენებების ნებართვა აიღო უსინათლოთა კავშირმა, და ეს გაკეთდა აბსოლუტურად ლეგალურად, ეს არ არის თვითნებური მიშენებები. ლუკა, თქვენ ახსენეთ ძალიან მნიშვნელოვანი ერთი თემა, რომ თქვენ გაქვთ ნანახი ADB-ის დასკვნა სეისმომედეგობასთან დაკავშირებით. ქალბატონო, თქვენთანაც არის ეს კითხვა, უბრალოდ ჯერ ლუკას დავეკითხები. კიდევ ერთხელ, რა წერია ამ დასკვნაში, რაც გახდა თქვენთვის საფუძველი საიმისოდ, რომ ფატალური შესაძლოა შედეგი გარდაუვალი გახდება. დიახ, აი სანამ მოგახსენებთ. ADB იყო ამის ნაწილი შესწავლელისა, ან წინასწარი feasibility გაკეთდა. ასევე გეტყვით გარემოზე ზემოქმედების შეფასების ანგარიში, რომელიც გამოქვეყნდა 2016 წლის ოქტომბრის თვეში და რომლის დამკვეთიც იყო მუნიციპალური განვითარების ფონდი. ეს არის პირველი ნაწილის 176 გვერდი, პირდაპირ წერია, რომ ყველა კორპუსი არის სავალალო მდგომარეობაში. აქ ლაპარაკია მტკვრისპირა არსებულ კორპუსებზე, რომლებიც მდებარეობს მტკვრის გზის გარეშეც ჰქონდათ ამ კორპუსებს რეალურად პრობლემა? დიახ, ექსპლუატაციისვა და ყველა კორპუსს აქვს გასული. პირადად, როდესაც მქონდა მუნიციპალური განვითარების ფონდის წარმომადგენელთა საუბარი, მეუბნებოდნენ, რომ გამოდის, რომ თქვენს უბანში ყველა კორპუსის აღება უნდა მოხდეს მაშინ. და უბრალოდ მე ვთქვი, რომ თქვენ ხართ მუნიციპალური განვითარების ფონდის წარმომადგენლები და თქვენ უნდა მსჯელობდეთ ამაზე, რა ფორმით და როგორ მოხდება მოსახლეობის განსახლება და არა მე. ანუ გქონდათ თუ არა რუსთავის მერიასთან რაიმე ფორმის შეხვედრა, თუ მხოლოდ მუნიციპალური განვითარების ფონდია თქვენთვის ადრესატი, იმიტომ რომ ალბათ ფონდის მხრიდან თუ არ იქნებოდა ეს გზა გასახლების თემატიკა ალბათ არ იქნებოდა მათთვის. დიახ, უღრმესი მადლობა პირველ რიგში კითხვისთვის, იმიტომ რომ ჩვენ მიმართეთ პრემიერ-მინისტრმა გადაგვა მისამართა ინფრასტრუქტურის სამინისტროში. ინფრასტრუქტურის სამინისტრომ გადაგვა მისამართა მუნიციპალურ განვითარების ფონდში და ფაქტობრივად ყველა წერილი მაინც მიდის მუნიციპალურ განვითარების ფონდში. ეს იმიტომ რომ ახლა გზა გადის.
დიახ. და ნუ ფაქტობრივად საბოლოო პასუხი რა არის? საბოლოო პასუხი გვეუბნებიან, რომ გავაკეთებთ კაპიტალურად კორპუსს, თქვენი იქნებით დავაყენებთ რაღაც მოწყობილობას, აი მგზის მშენებლობის პერიოდში თუ რამებს არის გაჩნდება, გაგასახლებთ და მე ვიმსჯელოთ ამაზე. ჩვენ კატეგორიული ჩემი მოსახლეობა კატეგორიული წინააღმდეგია იმისი, რომ გზის მშენებლობის პერიოდში მოხდეს ბზარები და მე გაგვასახლოთ. ვეუბნებით გაგვასახლეთ, შვიდად რომ ვიყოთ ჩვენ და მე გაიყვანეთ და აი მოკლედ ვიტყვი 2010 დიახ 2010 წლის ოქტომბრის თვეში ზუსტად ჩვენს დაახლოებით 50 მეტრში ჩამოინგრა ორსართულიანი შენობა, მაშინ ქალაქის მერი იყო გიგი უგულავა და აქ ცხოვრობდა 14 უსინათლო ადამიანის ოჯახი იყო ამ შენობაში და დღესაც ქირით არის ეს ხალხი, იქ მსხვერპლიც მოყვა ამ გრევას და შესაბამისად ანალოგიურ სიტუაციაში რო არ აღმოჩნდეთ, ამიტომ გვინდა გასახლება და ამიტომ ვითხოვდა ჩვენ ხაზგასმით მინდა აღვნიშნო რომ პროექტს არ ვეწინააღმდეგებთ და მივესალმებით სახელმწიფო სტრატეგიულ განვითარებას. ანუ ერთის მხრივ პროექტს თქვენი ჯგუფი სრულად უჭერს მხარს, მათი შემოთავაზება არის რომ ჩვენ ამ კორპუსებს გავამაგრებთ და თქვენი პოზიცია არის რომ თქვენ არ გსურთ კორპუსის გამაგრება, რადგან ეს არ გამოიწვევს იმ შედეგს, რაც უნდა დადგეს და თვლით რომ უნდა მოხდეს გასახლება სრულად და დაკმაყოფილება ალტერნატიული ფართობით. ჩვენ ვეცდებით რომ მერის წარმომადგენლების მხრიდან კონდეს პასუხი გარკვეულ გეგმებთან ან წინადადებთან თუ ხდება რაიმე საკითხის განხილვა, ან იგივე მუნიციპალური განვითარების ფონდიდან თუ შეიძლება რაიმე დამატებითი ინფორმაციის მიღება. მადლობა პირველ რიგში ინფორმაციის. დიდი მადლობა გამოხმაურებისთვის რომ ხართ ჩვენთან ერთად. ლუკა მელაშვილს და კავტო დალივეფხვაძეს დიდი მადლობა. საუბარია რუსთავის გზატკეცილზე მდებარე კორპუსებზე, სწორედ მას წარმოადგენს და მადლობა რომ მოგწერეთ. ჩვენ მივყვებით ამ თემას და აუცილებლად იქნება გამოხმაურება ამ თემაზეც მე დარწმუნებული ვარ. მანამდე კი უვადო და საბოლოო გადაწყვეტილება ნამდვილად არ არის, კიდევ ერთი ინსტანციაა, თუმცა ამ დროის მონაცემებით თბილისის სააპელაციო სასამართლომ თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილება გააუქმა, რომლის მიხედვითაც თბილისის მერიას ვაკის პარკში სასტუმროს მშენებლობაზე ნებართვის გაცემის განხილვა ხელახლა დაევალა. მერიამ ამ თემაზე ილია ელოშვილის პირით პასუხი კონკრეტულად თქვა კიდეც რომ ეს ნებართვა არ იქნება, თუმცა სასამართლო მერიის ნებართვა ჭავჭავაძეზე სასტუმრო ბუდაპეშტის განთავსებაზე ბათილად 2016 წელს ცნო, შესაბამისად ბიზნესმენი, რომელიც ამ ტერიტორიას ფლობს და ბიზნეს ჯგუფი მშენებლობას გეგმავს, ამბობს იმასაც, რომ სასამართლო დავის მოგების მიუხედავად ვაკის პარკში სასტუმრო ბუდაპეშტის მშენებარე კომპანია ტიფლის ბიზნეს ჯგუფზეა საუბარი, სრულად გადახედავს სასტუმროს პროექტს და კითხვაზე დგას თუ არა პროექტის განხორციელება ან განხორციელების საკითხი, გიორგი ზაქაიძე, პარტნიორი ამ კომპანიის პირდაპირ პასუხობს, რომ ეს დღის წესრიგში არ დგას. მისი თქმით, შესაძლოა პროექტმა საერთოდ ფუნქციად შეიცვალოს და ამ ადგილზე სასტუმროს ნაცვლად, მაგალითად სკოლა, ან თუნდაც საბავშვო ბაღი აშენდეს. ბიზნესმენი ამბობს, რომ მათი მიდგომაა პროექტის საზოგადოებრივი მნიშვნელობის და ყველასთვის მისაღები იყოს, ასე რომ დავალოდოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს ბიზნესი და შემდგომ უკვე ყველამ ერთად შევაფასოთ. საერთო საზოგადოებრივი აზრი კი ვაკის პარკის ტერიტორიასთან დაკავშირებით საერთოდ რაიმე სახის მშენებლობაზე ჯერ ჩამოყალიბებული არ არის. სწორედ ამ თემაზე მოამზადა The Movement TV-მ კიდევ ერთი ვიდეო, სადაც მწერალი ლაშა ბუღაძე ყვება ვაკის პარკზე და მის მნიშვნელობაზე. ჩემი პატივისცემა Movement TV-ს არაჩვეულებრივ მესვეურებს და გუნს უმთავრესისთვის რის დასვასაც BMG-ში დღენიაგად ვცდილობთ. ხარისხი, ჩემო ბატონო, ხარისხი. როგორც კი გავსდე აი ამ გარემოს, დატვირთულს აგრესიით და მომწყდა ეს რაღაცა აპათიურობის შეგრძნება. ანუ ჯანმრთელ გარემოში როგორც კი აღმოჩნდი. კარგია, გამახსენდა ჩემი საბჭოთა ბავშვობა, გამახსენდა ბრეჟნევი, მარატნიკს, ბერძნული მითოლოგიის გმირები ჩემთვის. მე ვარ ლაშა ბუღაძე, გაუდაბნოების მიმართ საშილად გაბრაზებული და ნაყინთან, თორე ეს არის ჩემი და უამ ნაწილი.
საერთოდ ეს სიმწვანე და ეს რაღაცნაირად ოაზისი, კუნძულ დიდი თავშესაფარია ადამიანისთვის და ქალაქში, აი ამ კორპუსებში, აი ბეტონში რო ხარ მართლაც აი ჩამარხული ეს ადამიანი და ფსიქიკაც რო ჩამარხულია, ხო და ეს აისახება ხო ყველაფერს. ქალაქი გახდა რაღაცნაირად ბრძოლის ველი, რაღაცა ხომთავარი ღირებულება დეველოპერის სიწმინდე, რომ მან უნდა ააშენოს, ჩადგას, მოგლიჯოს კლდე, ამოთხაროს კლდე, გადაჯეგოს ხეები, რომ იქ რაღაც ახალი ბეტონის სიმახინჯე ჩაიდგა, სასტუმრო, საცხოვრებელი, ეკოლოგიაზე რო ლაპარაკი ზედმეტია, ეს ნიშნავს, რომ ჩვენთვის ზედმეტია კულტურულობა. იმიტომ რომ ეს არის დაკავშირებული ჩვენს განათლებასთან და ჯანმრთელობასთანაც. ვაკის პარკშიც აი რამხელა მოძრაობა იყო აქ, თითქოს გაიმარჯვა ხალხმა და შეინარჩუნა ვაკის პარკი. არა, მაინც უნდა აშენდეს სასტუმრო, მაინც ესე იგი აქაურობა უნდა გადაიჯეგოს. თუ კი ჩვენ ნიჰილისტურები ვიქნებით და გულგრილად მოვეკიდებით, ამას რასაკვირველია აქ საერთოდ გადაჯეგავენ მთელ ვაკის პარკს და არა მხოლოდ აქ ააშენებენ, სოკოები ვით გაიზრდება აქ, სასტუმროები და აბანოები და სუპერმარკეტები და ასე შემდეგ. ამას კი არ ვერჩი. ეს არის აუცილებელი ვალდებულება, რომ იყოს მწვანე დიდი ადგილი. ტრადიციას, არც ისტორიას, აი ფეხებზე რო კიდიათ ეს, აი ეს არის მახინჯი საბჭოური გადმონაშთი, რომელსაც შეძენილი აქვს აი ყველაზე უხეში ფორმის კაპიტალისტური ელემენტები. სოციალური აპათია მე არ მგონია კარგახანია. საქართველოში ინტერნეტის ფასები მაღალია, სხვა ქვეყნებთან შედარებით მობილურ ქსელში კი პირიქით დაბალი. ევროპულ მაუწყებელთა კავშირის ინფორმაციით, ქვეყანაში ინტერნეტის მაღალ ფასს უმეტეს შემთხვევაში ინტერნეტის ინფრასტრუქტურის არასაკმარისი განვითარება იწვევს. შრომის ბაზრის მართვის საინფორმაციო სისტემის საშუალებით 2014 წლიდან დღემდე 3722 ადამიანია დასაქმებული. ბიზნესი ახლებით ვაგრძელებთ საქმიან დილას ეკონომიკის მინისტრის განცხადებით მომდევნო წლების განმავლობაში საქართველოში ინტერნეტის ბაზარი უფრო გაიხსნება და დაუახლოვდება ევროპულ რეგულაციებს. დიმიტრი ქუმსიშვილმა ამის შესახებ მასშტაბურ ბიზნეს ფორუმზე ევროდი 2018-ზე გამოსვლის შემდეგ მედიასთან განაცხადა და აღნიშნა, რომ საუბარია დაშვების წერტილების გახსნაზე. თვითონ ბაზრის გახსნილობასთან დაკავშირებით მინდა მოგახსენოთ, რომ ჩვენ გვაქვს ვალდებულება ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმებიდან გამომდინარე და ბაზარი აუცილებლად იმ თანმიმდევრობით დავალდებულებაც გაგვაჩნია აუცილებლად გაიხსნება. უბრალოდ რომ დავაკონკრეტოთ, აქაც არის დაშვების წერტილების გახსნილობაზე ლაპარაკი, თვითონ ბაზარი რა თქმა უნდა გახსნილია და დღესაც შეუძლია ნებისმიერ კომპანიას შემოვიდეს ბაზარზე. ეს არ არის მხოლოდ საქართველოს ინტერნეტ ბაზარი. 3,700,000-იანი მოსახლეობით ბაზარი შეუძლებელია განვიხილოთ როგორც დიდი. ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ ქვეყანა მიხვას რეგულაციებს, რომლებიც ევროპაში უკვე დანერგილია. ეს მას ბაზრის უფრო მეტად გახსნის საშუალებასაც მისცემს. საქართველოში ფიქსირებულ ქსელში ინტერნეტის ფასები მაღალია, სხვა ქვეყნებთან შედარებით მობილურ ქსელში კი პირიქით დაბალი. ასეთია კომუნიკაციების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის დაკვეთით მომზადებული კვლევის შედეგები, რომელმაც ინტერნეტის ფასები სხვადასხვა ქვეყანაში შეისწავლა. კერძო სექტორის ნაწილი ამ კვლევას არ ეთანხმება და ისინი აცხადებენ, რომ პირიქით ზოგიერთ შემთხვევაში მსხვილი ოპერატორები დემპინგური ფასებით მოქმედებენ. კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის მიერ გამოქვეყნებულ ანგარიშში ნათქვამია, რომ ქვეყანაში ფიქსირებული ინტერნეტის ფასი საშუალოდ 29 ევროს შეადგენს. საუბარია 12-30 მეგაბიტი წამის სიჩქარის ინტერნეტზე, ანუ დაბალი სიჩქარის ინტერნეტზე. ამაჩვენებლით კი ქვეყანა უსწრებს ისეთ ქვეყნებს, როგორიც არის პოლონეთი, ლიტვა, ლატვია, ესტონეთი, ფინეთი და ჩამორჩება ისეთ ქვეყნებს, როგორიც არის შტატები, ესპანეთი, ირლანდია, კანადა და ასე შემდეგ. თუ ჩვენ შევხედავთ ეგრეთ წოდებულ 4 მაგ შეთავაზებებს, სადაც ფასები არის ძალიან დაბალი. და ჩვენი აზრით ორგანიზაციის არის დემპინგური ფასები.
იმიტომ რომ ტელევიზია შეუძლებელია ინტერნეტი ქუთაისლებისთვის ღირდეს 12 ლარი და თბილისში ღირდეს იგივე ინტერნეტი 59 ლარი. ლოგიკა არ არის უბრალოდ, რომ ამორჩეულია მარნეულის რეგიონი, მაგალითად ზესტაფონის რეგიონი, სამეგრელო, გურია და შეთავაზებულია დიდი ოპერატორების მხრიდან, საუბარია მაგთის და საუბარია სივრცე. ეს მაგთინ დაიწყო, უნდა ითქვას ესე რა თქმა უნდა, დემპინგურად დაბალი ფასები. შესულია დაახლოებით 4 განცხადება კომისიაში. ამ დემპინგ ფასთან დაკავშირებით ბაზარს ანგრევს, ანადგურებს. რას ნიშნავს ზვირი და რას ნიშნავს იაფო? და ვისთან შედარებით? ხო, ეს ძალიან ფარდობითი თემა. რაც შეეხება ინტერნეტის ფასებს, მე არაერთხელ მithქვამს და კიდევ ერთხელ ვამბობ. ფასს არ აქვს მნიშვნელობა. ანუ საცალო ფასს არ აქვს მნიშვნელობა. აქ არ უნდა იყოს განსხვავება საცალოს და საბითუმოს შორის. ანუ იქ არ უნდა იყოს, როგორც კი იქ დაალაგდება, არ უნდა იყოს 10ჯერ, 20ჯერ, 7ჯერ, არ ვიცი განსხვავება. ის თითქმის ერთნაირი უნდა იყოს. როგორც კი ეს დაალაგდება, ფასებიც დაალაგდება. კომუნიკაციების მარეგულირებელი ეროვნული კომისია განმარტავს, რომ მობილურ ქსელში ინტერნეტის დაბალი ფასები მაღალი კონკურენციიდან გამომდინარეობს, რაც შეეხება ფიქსირებული ინტერნეტის ფასებს. კომუნიკაციების ეროვნული კომისიის წევრი ვახტანგ აბაშიძე ამბობს, რომ მოცემულია სტანდარტული ტარიფები, რომელიც აქციებს არ ითვალისწინებს. რაც შეეხება შეკითხვას, რატომ არ მოიკვლია კომისიამ ინტერნეტ კომპანიების საჩივარი, რომელიც დემპინგურ ფასებს გულისხმობდა, აბაშიძე ამაზე განმარტავს, რომ ამ შემთხვევაში პრობლემას კვლევის მეთოდოლოგია იწვევს, რომლის ცვლილებაც ამ პერიოდში მიმდინარეობს. ინტერნეტის ნაწილში არის საშუალოზე მაღალი, მაგრამ აქ საუბარია სტანდარტულ პაკეტებზე. ფაქტია, რომ საქართველოში არის სხვა შეთავაზებები, უფრო იაფი, მაგრამ რეალობას ვერ გავეგზავნით. რაც შეეხება განაცხადებს, რამდენადაც მე მახსოვს, აქ საუბარი იყო სწორედ რაიონებში, საქართველოს რამდენიმე რაიონში შეთავაზებების თაობაზე, რომელიც აქვს მაგთის და სილკნეს. თავად დემპინგურია ეს ფასები თუ არა, ამას სჭირდება სერიოზული კვლევა. სერიოზულ კვლევას სჭირდება მეთოდოლოგია. ეს მეთოდოლოგიის ცვლილება მოხდა გასული და მიმდინარე წლის განმავლობაში. იმისათვის რომ უფრო ეფექტური გავხადოთ და თუ კი შესაძლებელი არის თუნდაც ტარიფები გადაიხედოს, მარეგულირებელი კომისია მუშაობს ასევე ტვინინგის პროექტის ფარგლებში, ახალ ასე ვთქვათ გათვლებზე ურთიერთჩართვის ტარიფის, მათ შორის არა მხოლოდ ამის ბაზრის კვლევის და ყველა მიმართულებას შეიცავს კუმულატიურად და ამის შემდეგ ვფიქრობთ, რომ კიდევ უფრო ეფექტური გახდება. ევროპის მაუწყებელთა კავშირის წარმომადგენელი ამბობს, რომ ქვეყანაში ინტერნეტის მაღალ ფასს უმეტეს შემთხვევაში ინტერნეტის ინფრასტრუქტურის არასაკმარისი განვითარება იწვევს. სწორედ ამიტომ ქვეყანამ ინვესტიციების მოზიდვაზე უნდა იზრუნოს. ამ მიმართულებით საქართველოში მუშაობა დაწყებულია და საყოველთაო ინტერნეტიზაციის პროექტი პირველ ნაბიჯებს დგამს. ასევე EUPNET-ის ხელმძღვანელი ამბობს, რომ ინფრასტრუქტურის მშენებლობის პირველ ეტაპზე ტენდერის დასრულება უკვე მოხდა. მიუღებელია კომპანიების განცხადებები, რომელიც ამ დროისათვის კეთდებოდა და ის აღნიშნავს, რომ სულ მალე გახდება ცნობილი, ვინ ააშენებს ქვეყანაში ინტერნეტის ინფრასტრუქტურას, რომელიც რამდენიმე მიმართულებით უნდა განვითარდეს. მათ შორის არის რაჭის და სვანეთის მიმართულებები. EUPNET-ის ხელმძღვანელი ასევე აღნიშნავს, რომ მცირე და საშუალო სატელეკომუნიკაციო კომპანიების პრეტენზიებსაც პასუხობს და აცხადებს, რომ ტენდერის პირობების გამო მათ მონაწილეობა ამ ტენდერში ვერ მოახერხეს. ამის მიზეზი შეიძლება იყოს ის, რომ საქართველოში ინტერნეტ ინფრასტრუქტურაში არიდება თანხები, როდესაც მოთხოვნა მაღალია, კომპანიების მხრიდან კი მათი დაკმაყოფილება არ ხდება. როდესაც ეს განსხვავება არსებობს, იქნება პრობლემაც. თუმცა უნდა ითქვას, რომ ინფრასტრუქტურის მშენებლობა ამ მიმართულებით საკმაოდ ძვირია. ამიტომ მნიშვნელოვანია ინვესტორების მოძიება. ამ კუთხით საჯარო კერძო პარტნიორობა კარგი გამოსავალი იქნებოდა. ამოიწურა საკვალიფიკაციო განაცხადების წარდგენის ბოლო ვადა. OpenNet-მა განიხილა საკვალიფიკაციო განაცხადები და დღეს სავარაუდოდ განიხილება ფასთა კოტირება. აუცილებლად გამოვლინდება გამარჯვებული სავარაუდოდ მომდევნო კვირას და ჩვენ წელს გვექნება შესაძლებლობა, რომ ინფრასტრუქტურის მშენებლობის მიმართულებით პირველი ნაბიჯები გადავდგათ. კატეგორიულად არ ვეთანხმებით ამ შეფასებას, რომ ეს იყო დისკრიმინაციული და არაკონკურენტული გარემო. საქმე იმაშია, რომ იმ მიმართულებებით, რა მიმართულებებითაც ჩვენ ქსელის მშენებლობა გამოვაცხადეთ, ტექნიკურად დაუშვებელია, რომ უფრო მეტად დაყოფილიყო ლოტები, ვიდრე ჩვენ გავაკეთეთ.
შრომის ბაზრის მართვის საინფორმაციო სისტემის საშუალებით 2014 წლიდან ამ დრომდე 3722 ადამიანია დასაქმებული. 2014 წელს სამუშაო ადგილი 387 ბენეფიციარს ერგო. 2015-ში დასაქმების მაჩვენებელი 359 პირით განისაზღვრა. 2016-ში ამ პორტალის მეშვეობით 670 ადამიანი დასაქმდა, ხოლო 2017-ში 1775 სამუშაოს მაძიებელია დაკმაყოფილებული. სოციალური მომსახურების სააგენტოში BMG-სთან აღნიშნავენ, რომ ამ დროის მდგომარეობით სისტემაში 151172 სამუშაოს მაძიებელია რეგისტრირებული. 2018 წლის 1 მაისის მდგომარეობით კი პორტალის მეშვეობით 2018-ში დასაქმებულთა რაოდენობა 541-ია. ჯამში სამუშაოს მაძიებელთა მომზადება გადამზადების პროგრამაზე წელს 2 მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯება. ამჟამად მომზადება გადამზადების პროგრამით 2310 ბენეფიციარი სარგებლობს. მათ შორის 72 აქედან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირია. BMG-სთან ისევ სოციალური მომსახურების სააგენტოში ამბობენ, რომ მოთხოვნად პროფესიაში ერთ მოკლევადიან კურსზე სწავლა 2-დან 4 თვემდე მიმდინარეობს. სწავლის საფასურის დასაფარად კი მსურველზე ერთი ვაუჩერი გაიცემა, რომლის მაქსიმალური ღირებულებაც 1000 ლარია. სამუშაოს მაძიებელთა პროფესიული მომზადება გადამზადების და კვალიფიკაციის ამაღლების პროგრამის 2018 წლის ბიუჯეტი 2.90.000 ლარს შეადგენს. თბილისის მერია მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე გზების რეაბილიტაციისათვის 2018 წლის ბიუჯეტიდან დამატებით 10 მილიონ ლარს მიიღებს. მთავრობის შესაბამისი განკარგულება უკვე გამოქვეყნებულია და ამ განკარგულების თანახმად ფული დედაქალაქის მერიას რეგიონებში განსახორციელებელი პროექტების ფონდიდან გამოეყოფა. აღსანიშნავია, რომ მუნიციპალიტეტი ამ ღონისძიებებისათვის მთავრობას 30 მილიონი ლარის გამოყოფას თხოვდა, თუმცა მოთხოვნა მხოლოდ 10 მილიონი ლარით დაკმაყოფილდა. აწარმოეს საქართველოში პროგრამის ფარგლებში კი კომპანია ნატვიც არასასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი და უძრავი ქონება მთავრობის განკარგულებით 1 ლარად გადაეცა. 7662 კვადრატული მეტრი მიწა და შენობა ნაგებობები თელავში სადგურის ქუჩაზე მდებარეობს. დადგენილების მიხედვით კომპანიას აქვს ვალდებულება, რომ 2 წელში შექმნას არაალკოჰოლური სასმელების საწარმო და წარმოებაც დაიწყოს. ასევე მას ევალება 399,000 ლარის ინვესტიცია განახორციელოს. კომპანია ნატვიტი 2016 წელს არის დაფუძნებული და ის ამ დროისათვის სოფიკო და გიორგი გურებაძეების საკუთრებაშია. ფინანსთა სამინისტროს პროგნოზით წელს აქციზიდან ბიუჯეტში 1.450 მილიონი ლარი უნდა შევიდეს, თუმცა პირველ კვარტალში გეგმა არ შესრულდა. დაგეგმილი 328 მილიონის ნაცვლად ბიუჯეტში 305 მილიონი ლარია შესული. ამის მიზეზად თამბაქოს ნაწარმზე აქციზის ზრდა სახელდება. რეალურად იკლებს თუ არა მოხმარების რაოდენობა და როგორია დინამიკა. ამის შესახებ უკვე სტუმართან ერთად გვერდება თათია ჩაფიჩაძე, თათია დილამშვიდობის მივესალმები შენ სტუმარს. დილამშვიდობის ანა მივესალმები მაყურებელს. დიახ, საქართველოს ხელისუფლებამ ბოლო წლების განმავლობაში აქციზის გადასახადი რამდენჯერმე გაზარდა, რისი მიზეზით და მიზანით ქვეყანაში თამბაქოს მოხმარების შემცირება იყო. ამას დაემატა 1 მაისიდან ამოქმედებული რეგულაციებიც, რომლის მიხედვითაც თამბაქოს მოწევა ყველა დახურულ სივრცეში იკრძალება, თუმცა როგორია შედეგი, რა დინამიკა თამბაქოს მოხმარების კუთხით, ამ თემაზე ვაგრძელებთ ახლა საუბარს ლელას ტურუასთან, დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის არაგადამდებთ დაავადებათა დეპარტამენტის ხელმძღვანელი იმყოფება ჩვენთან. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ. მაინტერესებს ვიცი რომ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრი მუშაობს ამ მიმართულებით და გაქვთ არაერთი კვლევა. როგორია დინამიკა ბოლო წლების, თუ მცირდება რეალურად მოხმარება და რა ახალი ტენდენციები იკვეთება? რეალურად მოხმარება ჩვენ და სამწუხაროდ არ მცირდება, პირიქით მოხმარება იზრდება, განსაკუთრებული ზრდა ფიქსირდება ქალბატონებში და გოგონებში. და ეს არც არის გასაკვირი, რომ იზრდება, ვინაიდან რეალურად არაფერი მნიშვნელოვანი არ გაგვიკეთებია, გარდა იმისა, რომ შარშან მივიღეთ კანონი და წელს 1 მაისიდან დავიწყეთ ამ კანონის აღსრულება. ადრე არსებული არც თუ ცუდი კანონი ფაქტიურად არ სრულდებოდა, ანუ ერთი თვის განმავლობაში ჩატარებული
აქტივობებით, ჯერჯერობით რაიმე რეალურ სურათს, რა თქმა უნდა, ვერ ნახავთ. რაც შეეხება ფასების ზრდას, რომელიც რამდენჯერ 4-ჯერ განხორციელდა წინა წლების განმავლობაში, არ იყო ეს ისეთი ზრდა, რომელიც რეალურად გამოიწვევდა თამბაქოს მომხმარებლების კლებას. ის რომ ამ პირველ კვარტალში, ვთქვათ, აქციზის შედეგად ნაკლები თანხა შევიდა ბიუჯეტში, ეს არ უკავშირდება თამბაქოს მომხმარებლების შემცირებას. როგორც უკავშირდება, ეს ნიშნავს, რომ იცვლება ტენდენცია და თქვათ გამოთხოვილი ინფორმაცია ნიშნავს, რომ უფილტრო სიგარეტზე იზრდება მოთხოვნა, რა ტენდენცია? შესაძლებელია თუ კი თქვენ გაქვთ ეს ინფორმაცია, რომ უფილტრო სიგარეტზე იზრდება აქციზის გადასახადით შესული თანხები, სავარაუდოდ ზოგიერთი მწეველი გადავიდა, რა თქმა უნდა, უფილტრო სიგარეტზე. მაგრამ გარდა ამისა, ჩემი აზრით, უფრო მნიშვნელოვანია ის, რომ თამბაქოს ახალი კოლოფი არის დანერგილი, რომელიც 1 სექტემბრიდან სრულად უნდა ყოფილიყო ბაზარზე და არც ერთი ძველი დიზაინის კოლოფი აღარ უნდა ყოფილიყო დარჩენილი. გაითვალისწინა რა სახელმწიფომ იმის სიტუაცია, რომ ამოსაყიდია ის ძველი კოლოფები, თქვათ ეს გადავადა 1 იანვრამდე, მაგრამ დამერწმუნეთ ახალ სიგარეტს ახალი დიზაინის გარეშე ამ ეტაპზე არავინ არ შემოიტანს და ყველა კომპანია იქნება ამ ამოყიდვით დაკავებული. შესაბამისად, ჩემი აზრით უკვე სექტემბრიდან, თქვათ, აუცილებლად გაიზრდება აქციზის შესული თანხები. კონკრეტულ ინფორმაციას ახსენეთ, რომ არ არის საკმარისი ის ზრდა, რასაც ახორციელებს ხელისუფლება ბოლო წლების განმავლობაში. როგორია პრაქტიკა, ანუ რამდენით უნდა თქვენი რეკომენდაცია როგორია, როგორც თქვა თავადებად კონტროლის ეროვნული ცენტრის წარმომადგენლის იმისთვის რომ მივიღოთ რეალური შედეგი და ეს არ იყოს უბრალოდ რაღაცა კონკრეტულ პერიოდში კონკრეტული და შედეგი გქონდეს, რა უნდა გაკეთდეს, რამდენით უნდა გაიზარდოს. ზოგადად რაც მოწინავე ქვეყნების მაგალითები გვიჩვენებს, რამდენჯერმე ზრდა, რამდენიმე ჯერადი ზრდა უნდა მოხდეს და არა ვთქვათ 50 თეთრით, თუნდაც ლარითაც არ ყოფილა, მაგრამ ეს რეალურ სურათს შემცირდება გარკვეულწილად, გადავა უფილტრო სიგარეტზე, მაგრამ მომხმარებლების რაოდენობის შემცირებას არ გამოიწვევს. დაახლოებით 75% უნდა იყოს თამბაქოს ფასში, კოლოფის ფასში აქციზის გადასახადი, რასაც ვთქვათ, რის რეკომენდაციასაც ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაცია გვაძლევს. თამბაქოს აქციზის ზრდა მაღალგანვითარებულ ქვეყნებში, ვთქვათ, თამბაქოს მოხმარებას დაახლოებით 4%-ით ამცირებს, ხოლო საშუალო და დაბალგანვითარებულ ქვეყნებში დაახლოებით 5%-ით. ეს არის მსოფლიო მაგალითები. და წეგან ახსენეთ, რომ გაზრდილია ქალებში და გოგონებში სიგარეტის თამბაქოს მოწევა. თუ გაქვთ კონკრეტული კვლევები, მონაცემები, რა იზრდება, რამდენით არის გაზრდილი, თქვათ, ბოლო წლების განმავლობაში და ასაკობრივი ჭრილშიც თუ იზრდება, თქვათ, დღესდღეობით უფრო ადრე იწყებენ ბავშვები თამბაქოს მოხმარებას, თუ ამ კუთხით ცვლილება არ გვაქვს. ზოგადად დაახლოებით 9 წლის ასაკში აქვს უკვე დაახლოებით 30%-ს გასინჯული თამბაქო და 13 წლის ასაკში დაახლოებით ასევე 10% არის უკვე ჩამოყალიბებული რეგულარული ყოველდღიური მწეველი, როგორც ჩვენ ამას განმარტავთ, ან ყოველდღე იგი ეწევა სიგარეტს. რა თქმა უნდა, გაახალგაზრდავებულია და ზოგადად თამბაქოს ინდუსტრიის პოლიტიკა არის, რომ მამაკაცები უკვე თავს ანებებენ მთელ მსოფლიოში, მათ შორის საქართველოშიც და ვაჟები მაგალითად ბევრად ზრდა ფაქტიურად არ აქვს და ამიტომ მათი ყურადღება მიპყრობილია ახლა ქალბატონებზე და მათ ბაზარს რეალურად წარმოადგენს ქალბატონები და ახალგაზრდები და ახალგაზრდა გოგონები. რამდენით არის მომატებული და ეს რომელი წლის კვლევაზე დაახლოებით 7.7% იყო და დაახლოებით 10%-ამდეა ეხლა. ეს არის 2014 და 2017 წლის ერთი და იგივე კვლევის, ერთი და იგივე მეთოდოლოგიით ჩატარებული კვლევის მაჩვენებლები. თუ გაქვთ კომუნიკაცია, თქვათ, განათლების სამინისტროსთან, ვახსენეთ ეთერს გარეთს, რომ ფინანსთა სამინისტროსთან აქტიურად მუშაობთ კონკრეტული დოკუმენტების შედგენაში და სტრატეგიის გაწერაში. განათლების სამინისტრო თუ არის ჩართული ამ ყველაფერში და რა ხდება სკოლებში, ან თქვათ, თუ იგეგმება რაიმე კონკრეტული გადამზადება, უფრო მეტი საინფორმაციო კამპანია და ასე შემდეგ. განათლების სამინისტრო შემიძლია ვთქვა, რომ 2013 წლიდან, როდესაც თამბაქოს სტრატეგიაზე, სამოქმედო გეგმაზე და სხვადასხვა აქტივობებზე დავიწყეთ მუშაობა, მუდმივად იყო ჩართული. განათლების სამინისტროს ღიაობის მეშვეობით გვაქვს ჩვენ სწორედ ეს მონაცემები. მანამდე მინდა გითხრათ, რომ საერთოდ სკოლაში კვლევის ჩატარება აბსურდს უკავშირდებოდა და ვერასდროს ვერ მოვახერხეთ სკოლებში კვლევის ჩატარება. გვაქვს მუდმივი კონტაქტი, გარდა იმისა, რომ მათ სხვადასხვა კლასებში
კლასის კურიკულუმებში არის გაწერილი ჯანმრთელობის თემები და მათ შორის დიდი ყურადღება ეთმობა თამბაქოს. სკოლის ექიმების გადამზადება ხორციელდებოდა და წელსაც რა თქმა უნდა განხორციელდება თამბაქოს მოხმარების პრევენციასთან დაკავშირებით იმ ზიანის, ანუ ინფორმირებულობა მათი გაიზრდება. შემუშავებულია სახელმძღვანელო სკოლის პედაგოგებისთვის, რომლებიც მომზადდნენ გარკვეული რაოდენობა და კვლავ მოხდება მათი მომზადება. ის საგანმანათლებლო მასალა, რომელიც იბეჭდება თამბაქოსთან დაკავშირებით, ზოგიერთი მათგანი სწორედ ბავშვებზე და პედაგოგებისკენ არის მიმართული, რომელიც რა თქმა უნდა მოხდება განათლების სამინისტროში. ჩვენ ეხლაც განათლების სამინისტროსთან ერთად ბოლო კუდია, ასე ვთქვათ, სემესტრის დამთავრების გვაქვს ეხლაც კვლევა სხვა ჯანმრთელობის ქცევებთან დაკავშირებით და მათ შორის თამბაქოზეც იქნება კითხვები. ანუ ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობთ, ასევე ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობთ სპორტის სამინისტროსთან. მინდა ასევე გკითხოთ, რამდენიმე წლის წინ მივიღეთ პრინციპში ეს რეგულაცია, რომ ხელმისაწვდომობა არ აქვთ, თქვათ, არასრულწლოვნებს. დღესდღეობით რა მდგომარეობა, თუ მუშაობდა, თქვათ, აქამდე ეს, რომ მათ არ ქონდათ ხელმისაწვდომობა და 1 მაისიდან დღემდე თუ ქონდათ, თუ გაქვთ რაიმე კონკრეტული მონაცემები, როგორ იცვლება ეს ტენდენცია, ან იცვლება თუ არა საერთოდ სასიკეთოდ და რა ხარვეზებია, რომელ რგოლშია ხარვეზი, თქვათ, არ ხდება მონიტორინგი, დაჯარიმება არ მუშაობს, თუ რომელი კომპონენტი არ მუშაობს, საიდან იღებენ, თქვათ, არასრულწლოვნები 10-13 წლის ბავშვები თამბაქოს, საიდან აქვთ ეს? ზოგადად ხელმისაწვდომობა ის, რომ თანხების გადასახადების ზრდა გვინდა ჩვენ, სწორედ იმიტომ არის, რომ მათ ფინანსური ხელმისაწვდომობა შეეზღუდოთ და ვერ მოახერხონ ერთი კოლოფის ყიდვა. ამ შემთხვევაში აკრძალული იყო, მაგრამ არ სრულდებოდა, რომ ღერებით არ ყოფილიყო მიყიდვა. ეხლა ამ ეტაპზე ეს ბოლო ერთი თვე 1 მაისიდან დღევანდელ დღემდე არ დაუფიქსირებია ჩვენს მონიტორებს და ავადებათა კონტროლის ცენტრი ახორციელებს ჯანმრთელობის ხელშეწყობის სახელმწიფო პროგრამას, რომლის ერთი დიდი ნაწილი აბსოლუტურად მონიტორინგზე არის დათმობილი. ესეთი ფაქტი ჯერჯერობით არ იქნა დაფიქსირებული, რომ ღერებით ვინმე სადმე გაეყიდოს სიგარეტი. ყველა ტიპის ორგანიზაციაში დადიან ჩვენი მონიტორები სამწუხაროდ. ამის რესურსი არსებობს, მონიტორინგი იყოს საქართველოს მასშტაბით. გეთანხმებით, ამის რესურსი არსებობს სპეციალურად საზოგადოებრივი ჯანდაცვის მუნიციპალური ცენტრების წარმომადგენლებიც იქნენ გადამზადებული და ანუ ყველა რაიონში არსებობს ადამიანი, რომელმასაც ზუსტად ეცოდინება რა ხდება მის რაიონში. თუ დარღვევებზე ვიტყვით, მცირეოდენი ხარვეზები კვლავ არსებობს ტრანსპორტთან დაკავშირებით, ანუ მძღოლები ავტობუსის ძირითადად სამწუხაროდ მაინც ეწევიან, თუმცა ანუ იშვიათი, მაგრამ ესეთი დარღვევა არის. სამწუხაროდ შედარებით ნაკლებად ემორჩილებიან კანონს, შეიძლება ვთქვათ, სახელმწიფო დაწესებულებები ამ კუთხით დაჯარიმების ზუსტად ვერ გეტყვით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მონიტორინგის შედეგები ამას ამბობს. სამწუხაროდ ზოგიერთ მაღაზიაში კვლავ არის ეგრეთ წოდებული პრომო აქციები, თუმცა ძალიან იშვიათი, მაგრამ მაინც არის. ნუ არსებობს ყოველ დაწესებულებებში არ არის ეს პრობლემა, მე მქონია შემთხვევა და ვიცი, რომ რაღაც კონკრეტულ ადგილებში ეს კიდევ ჯერჯერობით პრობლემა. თუ ქონიათ შემთხვევა, რომ თქვათ იქ რაღაცა ლეგალურად ხდება, რა ვთქვათ, შეთანხმება ბარების მფლობელებსა და რაღაცა მომხმარებლებს შორის და თქვა რომ ჩვენ გადავიხდით თუ კი დაგვაჯარიმებთ რაღაცა მსგავსი არის გარდა ამისა თამბაქოს ინდუსტრიაც როგორც ამბობენ ეუბნება თქვა მაღაზიის მფლობელებს რომ რეკლამა აკრძალულია როგორც იცით მაგრამ იყოს რეკლამა და თუ დაგაჯარიმებენ მე გადავიხდი და ეს 3000 ლარია და თუ კი აქ რაღაც მომენტში ბიუჯეტში აქციზიდან არ შევიდა ეს თანხები შეგვიძლია დავაჯარიმოთ ეს თამბაქოს ინდუსტრიამ თავისი რეკლამისთვის და შევა თამბაქოს თანხები. გარდა ამისა, ნუ ეს პრომო აქციები რა თქმა უნდა აკრძალულია, მინდა ვთქვა, რომ დიდი ბილბორდები აბსოლუტურად აღარ ხდება. კი ბატონო, მინდა ბოლოს კითხოთ, მითხარით ეთერს გარეთ ასევე რომ ფინანსთა სამინისტროსგან გაქვთ კომუნიკაცია, გაქვთ ახალი დოკუმენტაცია, რომლის მიხედვითაც რაღაც ხელმძღვანელობთ. კონკრეტულად თუ იგეგმება რაიმე დამატებით, რაიმე აქტივობები და რაიმე ღონისძიებები, რასაც უახლოეს მომავალში ამ 1 მაისიდან დღემდე არსებული რა ხარვეზებიც გამოვლინდა, იმ ხარვეზების გამოსასწორებლად კიდევ დაანერგავთ და თქვა ამ კუთხით რეალურ შედეგს მივიღებთ და მართლა შემცირდება ქვეყანაში მოხმარება და ეს ასაკობრივი ჭრილი, რომელიც ძალიან საგანგაშოდ გამოიყურება.
რეალურად, როდესაც ერთი თვეა გასული, ჯერ ამაზე რეალური შედეგებს, რა თქმა უნდა, ხა არ ველოდებით, მაგრამ უკვე რამდენიმე თვის შემდეგ რეალური შედეგები გვექნება, რა თქმა უნდა. პირველ რიგში ეს იქნება ის, რომ როგორც ყველა ქვეყანაში ინფარქტების და გადაუდებელი კარდიალური შემთხვევების რაოდენობა და წილი შემცირდება და ჩვენ დაახლოებით 6 თვის შემდეგ ვაპირებთ, რომ გავაოფიციალუროთ და პრეზენტაცია მოვახდინოთ იმ მაჩვენებლების, რომელიც გვექნება 6 თვის შემდეგ ფინანსთა სამინისტროსთან, ისევე როგორც ყველა სხვა სამინისტროსთან, იგივე შინაგან საქმეთა სამინისტროსთან მუდმივად გვაქვს კომუნიკაცია და მუდმივად თანამშრომლობთ, რაც შეეხება ფინანსთა სამინისტროს, მათთან, ეკონომიკის სამინისტროსთან და დამოუკიდებელ ეკონომისტ და არაეკონომისტ ექსპერტებთან ერთად საერთაშორისო ექსპერტების ჩართულობით შემუშავებული იქნა თამბაქოს დაბეგვრის პოლიტიკა. ეს დოკუმენტი არსებობს ქართულადაც, ინგლისურადაც, რომელთაც რა თქმა უნდა ფინანსთა სამინისტროსაც აქვს და ამ ეტაპზე კიდევ ერთხელ ვაპირებთ ერთობლივად განხილვას ამ დოკუმენტის, სადაც სხვადასხვა სცენარებია, ფასების ზრდა როგორ უნდა მოხდეს ევროკავშირთან დაახლოების პოლიტიკის ჭრილში, ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის რეკომენდაციების ჭრილში და ასე შემდეგ. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. იმედი მაქვს რეალურად გვექნება შედეგი და რამდენიმე თვის ან 1 წლის შემდგომ უკვე შედეგებს შევაჯამებთ. ლასტურა დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის არაგადამდებთ დაავადებათა დეპარტამენტის უფროსი მასპინძლობდა დილიდან. მადლობა თათიას და მის სტუმარს საინტერესო საუბრისათვის. ამ თემაზე საუბარს გავაგრძელებთ მომავალში. მით უმეტეს კიდევ ბევრი ცვლილება იგეგმება თამბაქოს ინდუსტრიის მიმართულებით, რა თქმა უნდა, ბიზნესის კუთხითაც, მომხმარებლების და არა მხოლოდ. წინ სარეკლამო პაუზა გველდება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. შვეიცარიის ბანკებმა ამერიკული სანქციების გათვალისწინებით რუსი ოლიგარქის ვიქტორ ვექსელბერგის პირადი ანგარიშები დააყადაღეს. ჰოლანდიის სასამართლომ გაზპრომს ნიდერლანდებში შვილობილ კომპანიაში არსებული წილები დაუყადაღა. მექსიკამ შესაძლოა 20% დაბეგროს შტატებში წარმოებული ღორის ხორცის იმპორტი ვაშინგტონის მიერ მექსიკურ ფოლადსა და ალუმიზე დაწესებული გადასახადების სანაცვლოდ. ამის შესახებ სააგენტო როიტერი დარგის მექსიკელ მაღალჩინოსნებზე დაყრდნობი წერს, რომლებიც უშუალოდ გაეცნენ მთავრობის ამ გადაწყვეტილებას. მოკლედ დიდი ამბებია დედამიწის თავს. მსოფლიო როგორც ასეთი საქმიანების ყურადღების ცენტრში კი ბუკა პეტრიაშვილთან ერთად ხვდება. რა თქმა უნდა, მასპინძლობ ზაზა აბაშიძესაც მოგესალმებით. მოგესალმებით.
მართლაც რომ სოფლიო როგორც ასეთი, აი ესეთ ვითარებაში ვართ, რომ შევყურებთ ამ სოფლიოს როგორც ასეთს, მთელი ეს ყველაფერი არ არის. ხო, და ეს რა თქმა უნდა ყველაფერი არ არის, მთელი სოფლიოს ყურადღება მიმართული იქნება ახლა ამ დღეებში 7-8 ივნისს კანადის დიდი ქალაქი არის კვიბეკი, მაგრამ იქვე ახლოს მდებარე პატარა ქალაქი არის ბელვიუ, სადაც შარლებუ უკაცრავად, სადაც იქნება ეს შეკრება კანადელი ოფიციალური პირების ინკოგნიტოს შეფასებით, ეს იქნება მარტოსული ლიდერების ინდივიდუალური შეხვედრა, სადაც მათ შესაძლებლობა ექნებათ თავისი გულის ნადები და გულის ტკივილი ერთმანეთს გაუზიარონ, აუგითქვან მედიაზე და სოციალურ მედიაზე და ასე შემდეგ. მაგრამ ასე მარტივად არ არის, რა თქმა უნდა, ნამდვილად საქმე. ძალიან რთულ ვითარებაში ხდება რეალურად, საკმაოდ დაძაბულ ვითარებაში ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ევროპელ პარტნიორებს, ამერიკის შეერთებულ შტატებსა და კანადას შორის, თუ ავიღებთ თან ერთ მნიშვნელოვან დეტალს, კანადაში ეს არის ყველა მისი წინამორბედი, დემოკრატი თუ რესპუბლიკელი, პირველ 100 დღეში ახერხებდა ვიზიტებს კანადაში და ეს მეგობრობა და ეს ურთიერთობა იყო ხაზგასმული. 500 დღე გავიდა უკვე დონალდ ტრამპის პრეზიდენტობიდან და ის ეხლა ჩადის ისიც ესე ვთქვათ დიდი შვიდეულის შეკრებაზე. ფოლადი და ალუმინი რა თქმა უნდა იქნება უმთავრესი თემა, საერთოდ ურთიერთობები ევროკავშირთან, ურთიერთობები პარტნიორებთან, ურთიერთობები კანადასთან, ყველა ექსპერტის შეფასებით საერთაშორისო თანხმობა არის რეალურად პროდასალურ ექსპერტთა ფრთაზე, რომ ამ მოქმედებებით რეალურად ამერიკის შეერთებული შტატები უბიძგებს თავის დასავლელ მოკავშირეებს, ათწლეულების და ასწლეულების მოკავშირეებს უბიძგებს რუსეთისკენ, მაგრამ კიდევ უფრო მეტად მისი მთავარი მოწინააღმდეგისკენ, ჩინეთისკენ. საფრანგეთის ფინანსთა მინისტრმა თქვა გუშინ წავიკითხე, რომ ეს იქნება შემთხვევა, როდესაც ამერიკა იქნება მარტო და პირველ რიგში თავის მეგობრების წინაშე იქნება მარტო, რაც განსხვავებულ რეჟიმში აყენებს. კი, პირველად გამოჩნდა და ესეთი სათაურები პირველად გამოჩნდა 6+1 ამერიკის შეერთებული შტატების ფინანსთა მინისტრ მნუჩინს ჰქონდა ყველაზე რთული ალბათ შეკრება ბოლო პერიოდის განმავლობაში, იმაზეც კი უფრო რთული ვიდრე ჩინელებთან სავაჭრო ტარიფებზე მოლაპარაკებები, იმიტომ რომ რეალურად შეხვედრა ჰქონდა მეგობრებთან, მაგრამ განწყობა და ურთიერთობები ნამდვილად აღარ შეიძლება იყოს ახმული როგორც მეგობრული, იმიტომ რომ მეგობრები ითხოვენ თავის მხრივ ტარიფებს. თან ეს ყველაფერი გაუგებარია იმ ფონზე, როდესაც სავაჭრო დეფიციტით ცდილობს ამის ყველაფრის გამართება, სავაჭრო დეფიციტი არის მათია მეგობრების თუ მოწინააღმდეგების სასარგებლოდ. კანადას აქვს მიზერი სავაჭრო უპირატესობის სორფლასის ჩინეთთან შედარებით და ამ დროს ჩინურ ყველაზე მსხვილ სატელეფონო კომპანიას ZTE-ს, რომელსაც ჰქონდა სანქციები დაწესებული, უკვე პრაქტიკულად მზად არის შეთანხმება, რომ ეს სანქციები მოუხსნას. ეს არის გარკვეულწილად, ესე ვთქვათ, ტრამპის არ ვიცი, სტრატეგია შეიძლება ამას დავარქვათ, რა შედეგს მიიღებს საბოლოო ჯამში ამ კეთილი ნების დემონსტრირებიდან ჩინეთის მიმართ, ეს ძალიან რთული წარმოსადგენია და ძალიან რთული დასათვლელია, ისევე როგორც საერთოდ შემდგომი განვითარებები. იყო ოპეკის ფარგლებში 70-იან წლებში მძიმე ურთიერთგარკვევა, ასე ვთქვათ, პარტნიორებს შორის, მაგრამ არა ნატოს წევრ პარტნიორებს შორის. დღეს ახლა რეალურად ასეთი ვითარება გვაქვს. ხო, მაგრამ მაინც საბოლოო ჯამში ყველა იმედს გამოთქვამს, რომ რეალურად აქაც შეიძლება მისი ეკონომიკური და კომერციული სტრატეგიული ინტერესები რეალურად ჩაჯდეს ამ ორმხრივი ურთიერთობების, ხო, მაგალითად დიდ ბრიტანეთთან ურთიერთობების რაღაცა გაუმჯობესების თუ ის ამ ტარიფების ნუსხიდან ამოიღებს, თქვათ, დიდ ბრიტანეთს, მაგალითად იმავე იაპონიასთან შეიძლება ამ ურთიერთობების მე არ მივესალმები, თუმცა ამბობენ, რომ
შესაძლებელია მან განსაკუთრებული მისალმება გაუგზავნოს ესე ვთქვათ ამ სამიძე იტალიის პოპულისტური მთავრობის ამათ შევეხებით ჩვენ ცოტა მოგვიანებით ახალ ხელმძღვანელს ამ პრინციპი თუ წავალთ ეს იქნება დაყავი და იბატონე რეალურად იმიტომ რომ სამიძეც იწერება რომ რაღაც ხრივ გადაფარული არის ერთის ხრივ აი ამ ტრამპის თემით და მეორეს ხრივ ისევ ტრამპს ეხება სინგაპურში გასამართი შეხვედრით რაღაც ხრივ მედიაშიც ასე ვთქვათ შეჭამა მოკლედ აი ამ ორმა საკითხთან მთლიანად სამიტის მნიშვნელობა და ამ კუთხითაც რაღაც ეს ტენდენციებსაც მიუთითებს რომ სხვანაირი დღის წესრიგია კი ნამდვილად სამწუხარო ის არის და აი ეს პარალელიც ტარდება ნამდვილად რომ აქ აქვს შეხვედრა მეგობრებთან და არა მეგობრული და იქ აქვს რეალურად ახლა ავტოკრატთან ფსიქომოწყობის პიროვნებაც არის ახლა ეს კიმ ჯონ უნი ყველა მიცის მაგრამ იქ აქვს რაღაცა ტრიუმფის განსაკუთრებული ის მოლოდინი რა ქვია შედეგების განსაკუთრებული გარღვევის ამ დროს სამხრეთ კორეელებიც იაპონელებიც ამბობენ სამხრეთ კორეელები განსაკუთრებულად რომ აქ ყოველ შემთხვევაში არ მოხდება სამშვიდობო შეთანხმების, ანუ ომის დასრულების, იცით რომ ჯერ კიდევ ესე ვთქვათ ამ საომარი რეჟიმის მდგომარეობაში არიან, იქ არ მოხდება ეს, არავინ არ იცის რაღაც რა განსაკუთრებულ გარღვევაზე შეიძლება იყოს საუბარი, ერთი მნიშვნელოვანი და საინტერესო შეიძლება ცოტა უფრო ესეთი ლაითი დეტალი არის სინგაპურში ამ შეხვედრასთან დაკავშირებით სასტუმროს ღირებულებას ნომერი რომელშიც გაჩერდება ბატონი კიმ ჯონ უნი $6,000 ღირს გამეტად განთქვა რომ ჩვენ ამ ფულს არ გადავიხდით გადაიხადოს ვინმე სხვამ ანუ სხვა ქვეყანამ იყო საუბარი რომ თითქოს ამერიკელებმა გადაიხადონ სახელმწიფო დეპარტამენტმა ეს უარყო და გამოსავალი ისევ დალოცულ სინგაპურელებში გამოდგა და სინგაპურმა თქვა რომ შანდაბას თქვენი თავი როგორც თქვენი შეხვდა ჩვენ ვუკისრებთ ამ კაცს თავი დააცვით და თავის მოახლეებით და სასტუმრო კაპელაში 1-3 დღე მოკლედ დაინავარდებს იმასაც სახე შეუნარჩუნდა რომ სახელმწიფოს ფული არ დახარჯა და ამერიკელების ხარჯზეც არ მოუწია ეს წასვლა, მაგრამ რეალურად რა შედეგი იქნება იქიდან არავინ არ იცის. რო დაუბრუნდეთ ისევ დიდი შვიდეული სამიც, რა თქმა უნდა, იქ იქნება აუცილებლად, იქნება საუბარი ისეთ მნიშვნელოვან თემაზე, როგორიც არის კიბერუსაფრთხოება, როგორც არის ბრძოლა დეზინფორმაციის წინააღმდეგ, ისეთი როგორიც არის გლობალური უსაფრთხოება და მშვიდობა, ვერავინ ვერ აცდება, ბუნებრივია და ვერ აცდება ამ კუთხით, რა თქმა უნდა, კონკრეტულად რუსეთთან დაკავშირებულ პრობლემას, რომ რუსეთი გლობალური უსაფრთხოების პრობლემა არის, რუსეთთან მიმართებაში რეალურად აუცილებლად იქნება ძალიან კონკრეტული საუბარი და ეს საუბარი კიდევ ერთხელ ვამბობ, ხაზგასმით შეეხება დღის წესრიგში შევიდა კიბერუსაფრთხოება. კიბერუსაფრთხოებასთან დაკავშირებით, დეზინფორმაციის წინააღმდეგ ომთან დაკავშირებით, რეალურად დღეს ყოველდღიურ რეჟიმში მიდის მუშაობა, რათა წინ აღუდგენ, ესე ვთქვათ, რუსეთიდან წამოსულ ამ საფრთხეს. არა უკანასკნელი რანგის ყოფილი და მაგდარქშიც არ არიან ყოფილები ისე როგორც სხვა მონათესავე სამყაროში სადაზვერვო სამართლოს ყოფილი მაღალ ჩინოსნები აცხადებენ რომ ძალიან ახლოს ვართ 1962 წლის კუბის კრიზისთან აი ამ მასშტაბის საფრთხე მოდის რუსეთის შესაბამისი სამსახურების და რუსეთის სპეცსამსახურების გუშინ წინ გავცელდა ინფორმაცია რომ 500,000 რაუტერის ასე ვთქვათ დაზიანება ამერიკის შეერთებულ შტატებში მოხდა 500,000 რაუტერზე ვირუსის შეშვება სოციალურ ქსელებში ინტერნეტზე თავდასხმები ჰაკერების მუშაობა 2008 წელს დაიწყო პირველი, როდესაც რეაქციო დატოვეს, როდესაც ესტონეთზე განხორციელდა პირველი ჰაკერული თავდასხმა, ამას ახორციელებს ინტერნეტ კვლევის სააგენტო, რომელიც არის განთავსებული სანქტ-პეტერბურგში, რომლის უშუალო კურატორი არის ბატონი პრიგოჟინი, არაფრით არ ჩამოუვარდება არც ვექსელბერგებს, არც სხვა ძმათ მათას
პირდაპირ ესე აღიარებულია ის მე არ ვაკნინებ არაუსპირთულ შემთხვევაში ამ პროფესიას, მაგრამ არის მათი პუტინის პირადი მზარეული ის უმასპინძდებოდა პუტინის ყველა მაღალი დონის ესე ვთქვათ სადილებს პრიგოჟინს უნარები აშკარად აღმოაჩნდა, იმიტომ რომ ის არის ასევე უშუალო კურატორი სირიაში მოქმედი კერძო სამხედრო კომპანიის ვაგნერის კერძო ЧВК-ს, როგორც უძახიან თვითონ რუსები, რომლებიდან 400 მაკაცმა სულ მინიმუმ ვერც საკუთარ ცხენს გაასწრო, ვერც საკუთარ თვითმფრინავის და ტანკებს ისე დაადუღეს ამერიკელებმა, როდესაც აშკარად საფრთხო მზარეულია, მაგრამ ეს ერთი მისი ესე ვთქვათ სამწყსო არის აი ესე ბოტების, ესე ხელოვნური ესე ვთქვათ ინტერნეტ ჯარისკაცების კურირება და ამას თვითონ ვლადიმერ პუტინი ბოლომდე არც უარყოფს და არც ადასტურებს. ის იძახის, რომ სახელმწიფოსთან კი რა თქმა უნდა ხა ის არის ჩემი მეგობარი, მე ძალიან ბევრს ვიცნობ სანქტ-პეტერბურგში, ძალიან ბევრს ვიცნობ მოსკოვშიც და სხვაგანაც. და აქეთ უსვათ ძალიან საინტერესო ინტერვიუ არის სხვათა შორის გუშინდელი, ძალიან საინტერესო ინტერვიუ ავსტრიელ ჟურნალისტთან პუტინის ავსტრიაში ვიზიტის წინ იყო. მე მგონია რომ ეს არის რეპეტიცია ჰააგის სასამართლოს წინ, პუტინის ჰააგის სასამართლოს წინ. წაიკითხით, ყურადღებით გაეცანით, მოგიწოდებთ რომ ეს ამ ტიპის ინტერვიუები მართლა უნდა გაიშიფროს რეალურად ყველაზე ესეთი ცხელი ინტერვიუ იყო პუტინისთვის, ეს სადაც საუბარი არის ჩამოგდებულ თვითმფრინავებზე, მოკლულ ჟურნალისტებზე, მოკლულ ძალიან მაგარი ინტერვიუა, სადაც ასევე ეს პირდაპირ საუბრობს ვლადიმერ პუტინი, რომ ხა შეიძლება კი მე რთულად წარმომიდგენია, რომ რესტორნის პატრონს კონდეს რაიმე შეხება ინტერნეტ თავდასხმებთან და ჰაკერების თავდასხმებთან, მაგრამ კითხეთ მას. ყველაფერზე ეძახის ბუკის სისტემა, რომლითაც იყო ჩამოგდებული. ჩვენ ექსპერტებს არ კითხეს, არ დაუჯერეს. კითხეთ ექსპერტებს, ყველაფერზე აქვს გადამისამართება და აქვს შემხედრი შეტევა, რაც საბოლოო ჯამში რეალურად ძალიან ესე ვთქვათ ნათელს და მკაფიოს ხდის მის უშუალო ჩართულობას, მის უშუალო თანამონაწილეობას ამ ყველაფერში. სანქციებში შედიან ვექსელბერგიც, შედის პრიგოჟინიც, შედის ბევრი მსხვილი ღლავი თუ შეიძლება ასე ითქვას ფორბსის შემადგენლობიდან და ცნობილი და უცნობი შემოსავლები და მილიარდებით, მაგრამ რეალურად ის რომ დიდი შვიდეულის და საერთოდ ნატოშიც ცოტა ხნის წინ ჩატარდა სპეციალური სამიტი, აღიარებულია რომ ადრე ნატო უზრუნველყოფდა ხმელეთზე, ზღვაში და ცაში იღებდა პასუხისგებლობას უსაფრთხოებაზე, ეხლა ამას დაემატა კიბერსივრცე. მეოთხე განზომილება, რომელიც დაემატა, ეს არის კიბერსივრცე, სადაც უმნიშვნელოვანესია, რომ ერთობლივი ძალისხმევა მოხდეს და გაუწიონ წინააღმდეგობა დეზინფორმაციას, რომელიც მოდის და კიბერთავდასხმებს ღიად საუბრობს 7 ყველაზე ძლიერი ეკონომიკა ჩინეთი ცალკეა 7 ყველაზე ძლიერი ეკონომიკა ღიად საუბრობს როგორ დაიცვან თავისი ქვეყნები სხვა ქვეყნის რესურსების ხრიდან მათ შიდა დემოკრატიულ პროცესებში ჩარევისგან. ამაზე მეტი მე მგონი რეალურად ამაზე მეტი მხილება და ამაზე მეტი მტკიცება არაფერია საჭირო იმისათვის რომ შესაბამისად მოეპყრონ რუსეთის პრეზიდენტს. ჩემთვის ასეთი ინტერვიუები უფრო მისაღებია სიმართლე რო გითხრათ, ვიდრე ის განცხადებები უმაღლესი რანგის ევროპელი ლიდერების მხრიდან, უმაღლესი რანგის ევროპელი ლიდერების მხრიდან, რომ საკმარისია ხა პუტინის ლანძღვა, თათხვა და დაწნეხვა დროა რაღაცა ვითანამშრომლოთ. პუტინი საჩავიდა პირველ ვიზიტში, მას შემდეგ რაც ხელახლა გახდა პრეზიდენტი, ჩავიდა ავსტრიაში. ავსტრიაში, იმიტომ რომ იქ კარგი მსუყე ნიადაგი ეგულება, იქ მთავრობაში, კოალიციაში არის ერთ-ერთი
ძალა თავისუფლების პარტია ავსტრიის, რომელიც არის ულტრა რადიკალური მემარჯვენე განწყობების და არის რეალურად პირდაპირ ღიად აცხადებს იმის შესახებ, რომ რუსეთს სანქციები უნდა მოეხსნას. ავსტრიის კანცლერს ყურს უჭირს ესე პირდაპირ ამის თქმა ბუნებრივია და ითხოვს რომ პროგრესი უნდა დაფიქსირდეს უკრაინასთან მიმართებაში. რუსეთი ამას არ აღიარებს, არ იმჩნევს საერთოდ მისი კონკრეტული ქვედანაყოფიდან გაცემული ბუკის სისტემით ჩამოგდებული სამოქალაქო თვითმფრინავის, რომელსაც 300-მდე ადამიანის სიცოცხლე შეეწირა, ასევე ჟურნალისტების მკვლელობა, ასევე სკრიპალებზე თავდასხმა, მაგრამ ჩავიდა ავსტრიაში, საიდანაც არ გააძევეს არც ერთი რუსი დიპლომატი, რომელიც ესე ვთქვათ, ინარჩუნებს ნეიტრალურ სტატუსს და იქ ხდება ამისი კულტივირება. ყველაფრის ბუნებრივია, რომ მოხდეს მხარდამჭერების გაძლიერება. სლოვენიაში გაიმარჯვეს პოპულისტებმა, კიდევ ერთი ქვეყანა შეემატა ამ პოპულისტების სიას, მაგრამ ის რაც ხდება იტალიაში, ცოტა ხნის წინ იყო მათი ესე ვთქვათ კონსტიტუციის დღე, მინდა ისევ მიულოცო ძვირფას იტალიელ ხალხს, ნამდვილად და უსურო მათ წარმატება და განვითარება. მე მაინც იტალიელების იმედი მაქვს, იტალიელები უფრო მიჩვეულები არიან მთავრობის ცვლილებებს, ისე სწრაფად ხდება ეს ამბავი, მარტივად უყურებენ ეგეთ რაღაცებს, მაგრამ ერთ რამეზე უნდა გავამახვილოთ ყურადღება. იტალიის შინაგან საქმეთა მინისტრად მოგვევლინა იტალიის მთავრობაში ჩრდილოეთ ლიგის ერთ-ერთი კოალიციაში შემავალი პარტიის ჩრდილოეთ ლიგის ლიდერი სალვინი, რომელიც გამოკვეთილად ანტი-საიმიგრაციო პოლიტიკის გამტარებელია და ეკრანზეც ჩანს მისი დამოკიდებულებაც არის თუ ისე მარტივი და ჩვენ და სასიხარულო და ეს არის რუსეთთან მიმართებაში. იტალიაში პრინციპში განსხვავება ის არის, რომ თუ სხვა ქვეყნებში იმარჯვებს ესე პოპულისტური პარტია, აქ ორი მოვიდა ერთბაშად და ორს მოუწია კონსენსუსი, ამ დიდი ხანი ვერ ყალიბდებოდა. თან განსხვავება ის არის, რომ ნომინალურად ერთი მემარჯვენე არის, ერთი მემარცხენე, მაგრამ თუმცა თანამედროვე პოლიტიკის მიხედვითაც სრულიად აღრეული არის აქ, ვინ მემარჯვენე არის, ვინ მემარცხენე, პრინციპში კონტე ვინც გახდა ეხლა პრემიერ-მინისტრი, ის ამბობს, რომ საერთოდ ამ იდეოლოგიებს უნდა მოვეშვათ მე-20 საუკუნის გადმონაშთი არის და ჩვენ მე პოპულისტი ვარ და ამით ვამაყოფო, მოკლედ ისე გამოვიდა, ახლა იტალია ორმაგ გასაჭირშია, შეგვიძლია ვთქვათ, იმიტომ რომ ეს მოხდა სხვათა შორის ესე ბოლო წლებია მართლა ძალიან საზღვრები გაირეცხა იდეოლოგიებს შორის ან მნიშვნელოვნად, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში მე მინდა გითხრათ და უთხრათ ჩვენს ტელემაყურებელს, რომ ეს არის არა ესე ვთქვათ კონკრეტულ ეკონომიკურ იდეოლოგიებზე დაყრდნობით, არა რაღაცა ღირებულების სისტემაზე, კონკრეტულად პოპულისტურ, ნაციონალისტურ განწყობების მომძლავრებასთან გვაქვს ჩვენ რეალურად საქმე, რასაც ჩვენ ხედავთ ახლა მთელს ევროპაში, მიუხედავად იმისა, რომ ევროკავშირის ეკონომიკა ჯანსაღდება, მიუხედავად იმისა, რომ გამოკითხვებით ევროკავშირის წევრობას ხარს უჭერს ევროკავშირის მოქალაქეების 80%-მდე. მიუხედავად ამისა, არის მაინც ეს რაღაცა პოპულისტური ტალღა, რომელიც მოდის, რომელიც მხარდაჭერილი არის ძალიან კონკრეტულად. Five Star Movement რაც არის ხა იტალიაში პირველ ადგილზე გასული, ძალიან საინტერესოა მაგის დაარსება. კომიკოსმა, მსახიობმა ბეპე გრილო ვინც არის, ბლოგი გააკეთა, ეს თამაშით მივიდა 2009-ში დაარსდა ეს პარტია და პრინციპში საინტერესო არის იმ გაგებითაც, რომ აი თანამედროვე პოლიტიკის ისე თვალსაჩინო მაგალითია, ინტერნეტ პარტია შეგვიძლია თავდაპირველად აი ამ მოდელზე იყოს საქართველოშიც ყავს ერთი ესეთი ისე ულტრამემარჯვენე არა, მემარჯვენე ნაწილში არიან ისინი. აი ყველა მხრიდან სიახლე არის, მოკლედ შეგვიძლია ვთქვათ, თან environment ბუნების გაჯანსაღებას უჭერს ხარს და უამრავი მანქანა ყავს, მათ შორის ფერარი და მაგაზი აკრიტიკებენ. მოკლედ აი ეს ორსახეუნება ძალიან კარგად ჩანს ამ პარტიის დაარსებაშიც, მოქმედებაშიც და ხელისუფლებაში. თან მემარჯვენე, თან მემარჯვენე. ზაზა აბაშიძემ ბლოგი ახსენა და ბუკას ბლოგებს რო კითხულობთ, ვატყობთ და ვხედავთ, მადლობთ, ეს თვადია, რომელიც თუ წაიკითხავთ, ხოლმე თქვენთვისაც უკეთესი. მისი სვეტი უკვე შეგიძლიათ წაიკითხოთ.
ახალ ფორკში, რომელიც გამოვიდა ჩემო ბატონო. ძალიან საინტერესო სვეტი არის. უკვე სათაურიც კი დამაინტრიგებელია, ნავთი ფული და როიალ ბატონი. წაიკითხეთ და ეზიარეთ ჭეშმარიტებას კიდევ ერთ თემაზე, მსოფლიო ჩემპიონატის ანატომია. ზაზა აბაშიძის ცალკე სტატია არის დასვეტი ამ თემაზე, ზაზა არ ეშვება სპორტულ თემას, მიუხედავად იმისა, რომ გუშინ ლუქსემბურგთან დავმარცხე. არც თუ ისე სასურველი და მე მიწაწიძრა. როგორც ვამბობთ ხოლმე. მე მიწაწიძრა. აი შეიძლება ჩვენ ფეხბურთზე გააქვს რაიმე მოსაზრება? მე კომენტარულ ჭობია დავტო. მან ორი ვარიანტი არის. ცენზურა გუგლდა. არ გვინდა ეხლა რომ 500-ზე დავტო, თან დასაფექტ-ჩეკებელი ყავს. სამწუხარო დამარცხება არის ან მოულოდნელი ფრე დღემდე ჩვენი ქართული ფეხბურთის პროგნოზირებადი შედეგი და გუშინ სამწუხარო ხო დილიდან. პოზიტივისთვის მართლა წინასწარ მომზადებულს გვაქვს და უბრალოდ ვერ დავტოვებთ. ლავროვთან გადაღებულ ფოტოს, რომელზეც ანუ ესეც რუსული თემატიკა, აუცილებლად ჩვენს მაყურებელს უნდა ვაჩვენოთ. ისე ადამიანი რომელიც არასდროს იღიმის აღმოჩნდა რომ ლავროვთან იღებს. ესე თქვათ ისე გამიტაცა მსხვილი რუსი მოთამაშეების ესე ვთქვათ ვექსელბერგის პრიგოჟინის რომ ძალიან საინტერესო არის ეს არის კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ნათელი კარგი მაგალითი ეს არის მართლაც რეალური სურათი და რუსულ მედიაში გადის როგორი თბილი იყო შეხედა როგორ გააღიმეს ეს კაცი ფერიც უფრო ნათელი აქვს ესეთი რაღაცა და ესე დატოვა გაღიმებული ამ ღიმილთან ნიშნავს ნორმალური ადამიანის ხარხარს ისე აყურებელს გადაუთავოთ იმიტომ რომ ეს კაცი არ იცინის არასდროს და არ მიმიკა არ ეცნობა ლავროვთან იღებს აქ საინტერესო ის არის რომ პრინციპში აი ეს პროპაგანდა როგორ დეტალებში ჩადის ხო ერთი შეხედეთ აი ვინ რა საჭირო არის ესე მაგრამ აი სიმწვავეს და საფრთხეს კიდე ერთხელ ხას უსვამს რომ აი ღიმილამდე არის დასული რაც მნიშვნელოვანია კრემლისთვის და მათ შორის ხო ნუ აქ საკმაოდ ისეთი რთული ვითარება არის თქვენ კი გეღიმებათ ეხლა და გულწრფელია ეს და ნამდვილია ეს ღიმილი ნამდვილად მაგრამ ეს არის ყველაფერი ესეთი შემზადებული ესე რომ ხო რომ აი ესეთი თბილი ურთიერთობების ეხლა რუსეთი აქედან მოტოვებული აქ ყველაზე დიდი მოთამაშე არის ჩინეთი თუ არ ჩავთვლით ამერიკის შეერთებული შტატების წონის არის რუსეთი რა თქმა უნდა აქ ცდილობს რომ ფეხი გამოყოს რა თქმა უნდა რა და ამიტომ რეალურად იქ უნდა მოხდეს ახლა მაგან წარე გამოყოფა იცის ნამდვილად და სირიაშიც ყველგან აჩვენა რომ ამის დემონსტრირება შეუძლია არეო ახლა აქაც ამიტომ სასწრაფოდ წარგზავნეს ლავროვი რომ ჩვენც აქავართ პუტინიც ამ ინტერვიუში იძახის ხათაშორის რომ ჩვენ გვაქვს უამრავი შეთავაზება თუ ნერვიულობთ რა მოხდება კორეის პენინსულაზე ახევარ კუნძულზე იმიტომ რომ 190 კილომეტრიან რადიუსია ჩვენი უშუალო საზღვრიდან და გვაქვს შეთავაზებები ენერგეტიკულ დარგში და ასე შემდეგ მაგრამ ავიც აგითხათ ისე მომეწონა ეს ინტერვიუ რომ მეც გავიგდებდი გარინჩას პასივით ეს დიდი სიამოვნებით ფეხბურთს რახან შევეხეთ სპონებული გარინჩაც ვახსენოთ მაშინ ალექსი პეტრიაშვილი ქალბატონებო და ბატონებო ზაზა აბაშიძე კი რჩება და საქმიანი დილას გაუძღვება უკვე ბეკაბაციკაძესთან და ანალაპიაშვილთან ერთად სხვათა შორის უკვე ხვალ დაგვიბრუნდება ისევ პირდაპირ ეთერში ძალიან მნიშვნელოვანი სტუმარი ყავს ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის მოვალეობის შემსრულებელი საქართველოში იქნება საქმიანი დილის სტუმარი და ბევრ თემაზე ვისაუბრებთ ჩვენს რუბრიკაში მსოფლიო როგორც ასეთი. უკვე დიდი მადლობა. წარმატებული დღე ყველას. ფაქტმეტრის რუბრიკი დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. დღეს არჩილ თელეკოდის განცხადების ნამთილობა შევამოწმებთ. უმრავლესობის ლიდერი ამბობს, რომ საჯარო სექტორში კი არ საქმდება მეტი ადამიანი, არამედ ამ სექტორში შემცირდა ადმინისტრაციული და მთავრობის მიმდინარე ხარჯები, ხოლო კერძო სექტორში დასაქმების მაჩვენებელი იზრდება. სიმართლეა თუ ტყუილი ეს განცხადება სტუმრებთან ერთად განვიხილავთ. ზაზა აბაშიძესთან ერთად უკვე ბეკაბაციკაძე შემოგვიერთდა და უმასპინძლობთ ეგნატე შამუგიას ფაქტჩეკის ამ მიმოხილვის ავტორს. აქვე ვიტყვი, რომ არჩილ თელეკოდის ჩვენ შევთავაზეთ
მისცეთ დღევანდელ გადაცემაში მონაწილეობა და საკუთარი პოზიციების დაცვის შესაძლებლობა, ამიტომ რომ ვერდიქტი წინასწარ ჩვენ ვიცით, თუმცა მან უარი თქვა მის პოზიციასაც შემოგაშველებთ აუცილებლად რა მოგწერა და რა პასუხი გაგვცა შესაბამისად იმ არგუმენტად, რომელსაც განვიხილავთ. თუმცა გადავიდეთ თვითონ განხილვაზე იმ განცხადებას, რომელიც ახლა მაყურებელს გავაცანით. მე კიდე ერთხელ მოგესალმებით ვინაიდან მშობლიურ რუბრიკაში ვარ ამ წუთას. ეგნატე სადაც ფეხი აიდგა. ხო, სადაც ფეხი ავიდგი. ეგნატე მადლობა სტუმრობისთვის, რომ გადავიდეთ პირდაპირ ამ შემთხვევაში შენს მიერ გაკეთებულ კვლევაზე. თავდაპირველად რო გითხრა, რა ვერდიქტი დაუწერეთ ისე კონკრეტულად ამ შემთხვევაში არჩილ თავაკვაძეს, ეს არის ტყუილი სიმართლე თუ რა მეწილოცდარი თუ ამ შემთხვევაში ბოლომდე არ გაამტყუნეთ როგორც ხედავ და მეწილოცდარი არის, რას დაეფუძნა აი მოკლედ რო ვთქვათ მისი ეს ვერდიქტი, რა იყო ძირითადი განაპირობებელი და შემდეგ უკვე ჩავშალოთ დეტალურად ეს. პირველ რიგში მოგესალმებით ძაზე, მოგესალმებით მაყურებელს. ვერდიქტთან დაკავშირებით ძირითადი ზეგავლენა იქონია მის განცხადების პირველმა ნაწილმა, რაც დასახმებას ეხება და ზოგადად მოსახლეობისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი ამ განცხადებაში სწორედ ეს არის. დასაქმების კომპონენტში ბატონი არჩილი როგორც ჩანს გვატყუებს ან მას თვითონაც ვიღაცამ რომელიმე ოფიციალურ წყაროს ეყნობა თუ არაოფიციალურ წამწყარომაც მოატყუას, რადგან დასაქმების მაჩვენებელი როგორც თვითონ ამბობს, კერძო სექტორში იზრდებაო და არა და პირიქით საკმაოდ მნიშვნელოვანი კლება გვაქვს 22,000-ით შემცირდა და ამავდროულად ამბობს, რომ ეგრეთ წოდებული მთავრობის ზომა ბიუროკრატიის მოცულობა იკლებს, მაგრამ აქაც ხედავთ, რომ პირიქით ანუ ნაცვლად იმისა, რომ საჯარო სექტორში დასაქმებულები გაიზარდოს, შემცირდეს უკაცრავად და კერძო სექტორში გაიზარდოს პირიქითაა. კერძო სექტორში მცირდება და საჯარო სექტორში იზრდება რაც 17 წლის მონაცემები რო დავაზუსტოთ. 17 წლის მონაცემები. ანუ ამ შემთხვევაში მთავარი ნაწილი პრინციპში შეგვიძლია ამ შემთხვევაში მაყურებელსაც უთხრათ, არის ის, რომ პირიქით არის, რასაც არჩილ თავაკვაძე ამბობს, ციფრები საწინააღმდეგოს ამტკიცებენ. ორივე ნაწილში, როგორც კერძო სექტორში დასაქმება, ასევე საჯარო სექტორში, როდესაც პირიქით უნდა გქონდეს, როცა კერძო სექტორში დასაქმება უნდა იზრდებოდეს, ჩვენს კეთილდღეობაზე რო აისახოს და საჯარო სექტორში უნდა მცირდებოდეს. აქცენტირება ამაზე იყო, რომ პირიქითაა. კეთილდღეობაზე ისახება, რომ საჯარო სექტორში დასაქმება მცირდება, მაგრამ ტენდენციაც ესეთი. ზომას ბიუროკრატიას არ ვზდით, მის განცხადების ძირითადი აქცენტი ეს არის, რომ მთავრობის ზომას და ბიუროკრატიულ დანახარჯებს არ ვზდით, ჩვენ საჯარო სექტორში არ ვასაქმებთ ადამიანებს და ამის შედეგად კერძო სექტორში ბიზნესი ვითარდება და ეკონომიკა წინ მიიწევს და კერძო სექტორი ასაქმებს ვინც უნდა იყოს რეალურად ჯამში გამოდის, რომ ყოველ შემთხვევაში როგორც მინიმუმ გასულ წელს არ იყო ასე და მცდარი. არც გასულ წელს იყო, მათ შორის არც 2016 წელს იყო კერძო სექტორში დასაქმება, პირიქით 2016 წელსაც კერძო სექტორში დასაქმების მაჩვენებელი შემცირებულია და ეს ყველაფერი აჩვენა საქსტატის მიერ ახალი დასაქმების მაჩვენებლების გამოფხატვასთან შედარებით შემცირებულია საჯარო სექტორშიც, ხო, 2016 წელს. საჯარო სექტორში იყო შემდეგი რაღაცა მაღალი მაჩვენებელი იყო 2012 წელს, 2013 წელს ყისიერად 12%-ით მცირდება და ბოლო 10 წლის განმავლობაში ყველაზე დაბალი მაჩვენებელი 251,000 პირია დასაქმებული, მაგრამ ეს ციფრი ისევ მატულობს და ისევ იმ 2012 წელს არსებულ ნიშნულს უტოლდება. თავად არჩილ თავაკვაძე ამ განცხადების დაფაქტ-ჩეკების შემდეგ ასეთ რაღაცას ამბობს, რომ მთავრობის მიმდინარე ხარჯები შემცირებულია, კერძო სექტორში 133,000-ზე მეტი ახალი სამუშაო ადგილი შეიქმნა და ის არ ეთანხმება იმ შეფასებას, რომელიც ამ სტატიაში, ამ მასალაში მოვიდა და ამბობს, მე მგონი ბატონ არჩილს მისი განცხადებები აერია ერთმანეთში და თუ 133,000 დასაქმებულზე საუბრობს, ეს მისი სხვა განცხადება, რომელზეც მუშაობდა სამწუხაროდ ვერ დავასრულე, იმიტომ რომ ბატონი არჩილი წყაროს ვერ მითითებს, საიდან მოიპოვა ეს ინფორმაცია და კიდე ერთი სტატია დასაქმების მე მგონი ცდება ბატონი არჩილის განცხადება საპირისპირო არის იგივე საქსტატის მონაცემებთან, რომელმაც კიდე უფრო ვალიდური გახდა იქიდან გამომდინარე ახალი საქსტატის ახალი მონაცემები მას შემდეგ რაც მოსახლეობის საყოველთაო აღწერის მონაცემებზე დაყრდნობით დაკორექტირდა ყველა საქსტატის ის მონაცემი და
ძირითადად დასაქმების მაჩვენებელი, სადაც მნიშვნელოვანია მოსახლეობის მთლიანი პოპულაციის ზომის ცოდნა, მან შემდეგ სტატის მიერ გამოქვეყნებულ მონაცემებს უფრო მეტი რეპრეზენტატივობა შეძინა. ხო, დიახ, მარტივი მიზეზის გამო, როგორც სტატის განმარტება არის დაუშვათ ახლა 2017 წლის ანგარიში, როცა წარადგინა პარლამენტში, ანგარიში აქვთ მითითებული, რომ შერჩევის ზომა გაიზარდა, ანუ შინამეურნეობების ინტეგრირებული კვლევა არა 3400 შინამეურნეობაში ტარდება, არამედ 6000 შინამეურნეობაში და რაც ასევე გარდა ამისა სხვა მაჩვენებლებიც უფრო დაზუსტდა, უფრო სანდო წყაროა. ამ სტატიის ნაწილი, რასაც ასევე არჩილ თავალკვაძის პასუხიც გარკვეულწილად მოიცავდა, არის ხარჯები. ანუ ამ შემთხვევაში არა მხოლოდ დასაქმებულები, არამედ ხარჯები. ამ შემთხვევაში რა ვითარება გვაქვს? ხო არ არის ციფრები ამ შემთხვევაში პარლამენტის დეპუტატის მხარეს თუ აქაც აცდენდება? ამ შემთხვევაში გარკვეულწილად ბატონი არჩილის მხარეს მეტყველებ ციფრები და ბატონი არჩილის მხარეს არის კონკრეტულად მიმდინარე ხარჯები როგორც ესეთი არ მცირდება, ანუ რაღაც გვაქვს 25%, ანუ GDP-სთან მიმართებაში 25-დან 26%-მდე მერყეობს და არც გამოკვეთილი, არც კლების, არც დადობის ეს ტენდენცია. არის საჯარო სექტორზე არსებული ხარჯები. ეს არის მიმდინარე ხარჯები, ანუ მთლიანად ნაერთი ბიუჯეტის მიმდინარე ხარჯები, რომელიც როგორც სახელმწიფო ცენტრალური ხელისუფლების ხარჯებს, ასევე ადგილობრივი თვითმმართველობის ხარჯებსაც მოიცავს. თუმცა ამ ტიპის ხარჯებში მხოლოდ ადმინისტრაციული ხარჯები და ბიუროკრატიაზე რაც იხარჯება, მსგავსი ტიპის ხარჯები არა, აქ შედის სუბსიდია, სოციალური უზრუნველყოფა და ასე შემდეგ და ჩვენ თუ გვინდა რაღაც მსგავსი ტიპის განცხადების გადამოწმება, აქცენტი უნდა გავაკეთოთ ადმინისტრაციულ ხარჯებზე, რაც რეალურად პირდაპირ ბიუროკრატიის შენახვას ხმარდება. ამ ნაწილში გვაქვს ადმინისტრაციული ხარჯების მნიშვნელოვანი შემცირება და გამოკვეთილი ტენდენცია იმისა, რომ ადმინისტრაციული ხარჯები მცირდება, რომელიც გარკვეულწილად არის რაღაც ახალ მიღებულ საკანონმდებლო რეგულაციებთან დაკავშირებული, კონკრეტულად ადმინისტრაციული ხარჯების ერთ-ერთი ყველაზე მეტად რაც მოსახლეობას და ჩვენს გვაინტერესებს, ეს არის შრომის ანაზღაურება. ამ ნაწილში არ გვაქვს ზრდა, მაგრამ ეს იმით არის განპირობებული, რომ გვაქვს საკანონმდებლო ჩანაწერები, რომ წინა წლის მაჩვენებელთან შედარებით არ უნდა გაიზარდოს, მას შემდეგ რაც საჯარო დაწესებულებაში შრომის ანაზღაურების შესახებ ახალი კანონი იქნა მიღებული. ანუ ხარჯების ნაწილში მეტწილად მცდარი ანუ ვერდიქტი განაპირობა იმან, რომ იმან განაპირობა, რომ პირველ ნაწილში და ძირითად ნაწილში რაც არის დასაქმება, აბსოლუტურად მცდარი არის და შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბატონი არჩილი მიზანმიმართულად თუ მანაც თუ მის მიმართ არის მიზანმიმართულად. კიდე ერთი ნაწილია სანამ დასასრულისკენ წავალთ იგივე ხარჯებში, ამ შემთხვევაში გულისხმობ უშუალოდ ადმინისტრაციულ ხარჯებს, რაც შრომის ანაზღაურებას და საქონლის მომსახურებას შეეხება. ამ შემთხვევაში ვხედავთ, რომ 2018 წელს 33.6%-ია მაჩვენებელი, რაც 2017 წლისას 0.6-ით აღემატება. ანუ ხარჯებშიც არ არის ბოლომდე სიმართლე დეპუტატის ხარეს ამ შემთხვევაში. მხოლოდ ამ განცხადების ნაწილი და ჩვენი გადამოწმების ობიექტი მხოლოდ განცხადების ის ნაწილი რომ იყოს, რაც მიმდინარე ხარჯებს და ადმინისტრაციულ ხარჯებს უკავშირდება, ფაქტ-მეკრის ვერდიქტის სიმართლე ვერ იქნებოდა. მხოლოდ ამ ნაწილში მეტწილად სიმართლე უფრო არის ეს ნაწილი, მაგრამ პირველ ნაწილში რადგან ტყუილი გამოდის, ამიტომ ჯამში გამოვიდა მეტწილად მცდარი. თლად ბოლომდე ზუსტი მაინც და მაინც ადმინისტრაციულ ხარჯებსა და მიმდინარე ხარჯებშიც არა ბატონი არჩილი. ყველაფერი ეს კონკრეტული ვერდიქტია კონკრეტულ განცხადებაზე, როგორც მივხვდით, კიდევ საინტერესო მიმოხილვას. ზუსტად მსგავს თემაზე ვმუშაობ და იმედია ბატონი არჩილის მოგვაწვდის იმ წყაროს, რასაც ეყნობა და მე თვითონ გადაცემაშიც გვესტუმრება და არჩილ თავალკვაძის ეკონომიკურ მიმართულებას არ წყალობთ, როგორც ჩანს და აქტიურად ადევნებთ. წყალობენ და კიდევ უფრო მეტად საინტერესო. ეს უფრო ბატონი არჩილის აქტიურობის დამსახურებაა ამ სფეროში. და არა მხოლოდ ამ სფეროში. და ჩვენს შესაძლებლობა გვაქვს საინტერესო მიმოხილვებს გავესწროთ სწორედ აქედან გამომდინარე. მადლობა თქვენ სტუმრობისათვის. ეგნატე შამგია, ფაქტ-ჩეკის ავტორი, სტუმრობდა საქმიანი დილის ეთერში. წინ მოკლე სარეკლამო პაუზა გველოდება. ბექაპეც გაწერჩება ჩემთან ერთად. ზაზასაც მე მგონი გავათავისუფლებთ დღევანდელი უკვე ეთერიდან და დაგებრუნდებით ძალიან მალე ძალიან საინტერესო თემებით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი.
ამინდის პროგნოზის სპონსორია სრულად დეველოპმენტი. საქმიანი დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში და ახლა მოგიყვებით ისტორიას, რომელსაც ფეხბურთელის პროფესიიდან თბილისის მეურვებამდე, არა მეფუტკრეობამდე კი მივყავართ. ფეხბურთელის კარიერის მიტოვების შემდეგ მინდია ქავთარაძე მეფუტკრეობით დაინტერესდა და უკვე წლებია ფუტკარი მოაშინაურა. მისთვის მეფუტკრეობა ძალიან ახლობელი სფერო აღმოჩნდა. იყო მრავალი სირთულეც, თუმცა ფერმერმა აგროწარმოების ხელშეწყობის პროგრამის დახმარებით ეს სირთულეები როგორც აღმოჩნდა ძალიან მოკლე დროში დაძლია, შეძლო და დღეს მისი თაფლი ადგილობრივი ბაზრისთვის უკვე ძალიანაც ნაცნობია. მინდია საქმიანი დილის გადამღები ჯგუფი ვანის რაიონის სოფელ დახაშხოში ეწვია და საქმიანი დილის მაყურებელს თავისი წარმატებული მუშაობის შესახებ დეტალებიც გაანდო. ჩამოვედით ვანის რაიონში, სადაც ჩვენი მასპინძელი ყოფილი ფეხბურთელი მინდია ქავთარაძე იქნება. ალბათ გაგიკურდებათ, როცა გეტყვით, რომ მინდია დღეს არა ფეხბურთელი, არამედ წარმატებული მეფუტკრეა. გამარჯობა. როგორ ხართ? როგორ ძანდები? კარგად, მადლობა. ეს მინდია ქავთარაძეა, რომელიც მოგუყვება სირთულეებით სავსე გზაზე, სადაც ფეხბურთი იურისტის პროფესია და მეფუტკრეობა ფერმერის ცხოვრების სხვადასხვა პერიოდს ინაცვლებოდა. მეფუტკრეობისადმი ინტერესი ღრმა ბავშვობიდან იწყება. მინდიას ოჯახი ამ დარგით უკვე წლებია დაინტერესებულია. მეფუტკრეობას უკვე მე-11 წელია, რაც ასე ვთქვათ ვეწევი. თავიდან სულ 4 ოჯახი ფუტკარი მყავდა. მოგახსენეთ, რომ სპორტსმენი ვიყავი, წლები ფეხბურთს თამაშობდი და ტრამვების გამო ვეღარ შევძელი ფეხბურთის გაგრძელება. განათლებით იურისტი ვარ, მაგრამ ერთი დღე არა ვარ უნივერსიტეტში ნამყოფი. და ვარჩიე, გაუნათლებლად სამსახურში მუშაობის დაწყებას და ფორმალურად იქ ხელფასის აღებას. სოფლის მეურნეობა ერთ-ერთი დარგი ამერჩია და რაც მაინტერესებდა ყველაზე უფრო მეფუტკრეობა იყო. ოჯახსაც ტრადიცია გაგვაჩნდა სამოყვარულო დონეზე, ბაბუადან მოყოლებული მეფუტკრეობა და მეც ვცდილობ, რომ პროფესიონალიზმში გადავზარდო ეგ ტრადიცია. იყო სირთულეები, თუმცა ახალგაზრდა მეფუტკრის გეგმებზე ამას არ უმოქმედია. 2017 წლის 21 მაისს მინდიას კოოპერატივი წყალდიდობამ დააზარალა. რის შედეგადაც ფუტკრის 1014 ოჯახი დაიკარგა. თუმცა როგორც ის ამბობს, ამ სირთულის გადალახვაში მას აგროწარმოების ხელშეწყობის პროგრამა დაეხმარა. პროგრამის უმთავრესი მიზანი სოფლად მცხოვრები მოსახლეობის ცხოვრების დონისა და მათი ფინანსურ-ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესებაა. რისი ერთ-ერთი მაგალითიც მინდიას ისტორიაა. პროგრამის თანადაფინანსებით ის გაკოტრებას გადაურჩა. 2017 წლის 21 მაისს მოხდა ჩვენთვის სამწუხარო ფაქტი, წყალმად დაგვაზარალა კოოპერატივი 1014 ოჯახი ფუტკარი დავკარგე და მათ შორის რამოდენიმე ასეული ჩემი ფუტკარიც იყო, ჩემი ოჯახის ფუტკარიც იყო და დადგა საჭიროება, რომ თითქმის გაკოტრების პირას იყო კოოპერატივი, მაგრამ კეთილი ადამიანების ჩვენი შრომას შემართების შედეგად სხვადასხვა პროექტში მივიღეთ მონაწილეობა და აქედან უმთავრესია ეგ სახელმწიფო პროგრამა, რომლის მეშვეობითაც შევიძინეთ 600 სკა ერთეული, საიდანაც 60% ჩვენი თანხა იყო, რომელიც აგროკრედიტის ვისარგებლეთ, საიდანაც თითქმის 75-80% სახელმწიფო გვიფარავს, საშეღავათო პერიოდით გვაქვს და 40% გრანტი იყო დაახლოებით 36800 ლარამდე. აგროწარმოების ხელშეწყობის პროგრამა სოფლად მაცხოვრებელ ადამიანებს პირველადი პროდუქტის ხარისხისა და მოსავლიანობის გაზრდაში ეხმარება. ამ ეტაპზე მეფუტკრე სამი სახის თავს აწარმოებს: აკაციის, წაბლის და შერეული ტიპის. როგორც მინდია აღნიშნავს, ამ პროექტის შემდგომ საგრძნობლად გაიზარდა თაფლის წარმატება, რამაც მას ქართული თაფლის ექსპორტზე ფიქრისკენ უიძგა. მას კიდე არაერთი ტექნიკური დახმარება მივიღეთ, ტრეინინგები ჩაგვიტარდა მარკეტინგზე, მენეჯმენტზე, ასევე გამოფენა გაყიდვებში მივიღეთ ამ პროექტის მეშვეობით მონაწილეობა, იქ კონტაქტები მყარდება, ცნობიერების დონე მაღლდება ჩვენი, ასევე მომხმარებელი გაეცნო ჩვენ პროდუქციას და ასე ვთქვათ, უფრო გაგვიცნო ხალხმა. ყველაფერი აქ არ სრულდება. ახალგაზრდა მეფუტკრის სამომავლო გეგმები ვრცელია, რომელიც თაფლის ექსპორტზე გატანასთან ერთად ადგილობრივ ბაზარზე თაფლის ხარისხის გაუმჯობესებას და პროდუქციის წარმატების მოცულობის კიდევ უფრო გაზრდას გულისხმობს.
არც მინდია ქავთარაძის ისტორიით ვასრულებთ საქმიანი დილაში ასეთი არაჩვეულებრივი ამბების გაზიარებას. დღევანდელ დღესაც ნინო ზამბახიძე ძალიან საინტერესო რესპონდენტებთან ერთად გააგრძელებს ნათია ნინიკელაშვილს, პროექტის კოორდინატორს და თორნიკე ლათათია, სოფლის მეურნეობის საერთაშორისო ფონდის წარმომადგენელს. მას მისლობს ნინო, მოგესალმები, მივესალმები შენ სტუმრებს და გითხოვთ ეთერს. მოგესალმები, ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი ხელშემწყობი პროექტია, ერთ-ერთი ძალიან კარგი პროექტია, რომელსაც პროექტების მართვის სააგენტო ახორციელებს და ეს არის IFAD-ის დაფინანსებული პროექტი. ამასთან დაკავშირებით უფრო მეტ დეტალებს ბატონი თორნიკე ლათათია მოგვეყევება, იქიდან გამომდინარე, რომ მიეცეს მოსახლეობას უფრო მეტად ჩაერთოს სოფლის მეურნეობის განვითარებაში და იმ საკითხებით ისარგებლოს, რომელიც დღეს სახელმწიფოს მიერ არის დაანონსებული სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის. მოგესალმებით ბატონ თორნიკე, დიდი მადლობა ჩვენთან ეთერში მობრძანებისთვის. უფრო მეტი დეტალი რომ მოვყვეთ, რას აკეთებს ეს პროექტი, როგორ უწყობს აგროწარმოებას ხელს და როგორ არის ზოგადად ტენდენცია და რამდენად არის დაინტერესება. იმიტომ ჩვენ ხშირად გვსმენია, რომ მიუხედავად იმ სიკეთეებისა, რომელსაც ხელისუფლება ანონსებს სოფლის მეურნეობის განვითარების კუთხით, ძალიან წირ ადამიანს შეუძლია რომ მიიღოს მონაწილეობა, იქიდან გამომდინარე, რომ თანადაფინანსება ძალიან მაღალია. იქნებ უფრო დეტალურად ავუხსნათ მოსახლეობას, რა პროექტია, როგორ ვითარდება და რა გაგრძელება აქვს ამ პროექტს. ნინო, მოგესალმები, მადლობა მოწვევისთვის. მე ზოგადად თავიდან მოკლედ მოგიყვებით თვითონ საერთო განვითარების საერთაშორისო ფონდის შესახებ, IFAD-ის შესახებ. ესე იგი, IFAD ოპერირებს საქართველოში 1997 წლიდან, მან განახორციელა მრავალი სხვადასხვა პროექტი. ამ ეტაპზე IFAD-ს აქვს 35 მილიონიანი პორტფელი, რომელიც თავისუფლად ხმარდება როგორც საგრანტო ასევე საგანმანათლებლო და ასევე ინფრასტრუქტურულ პროექტებს. ამ ეტაპზე გვაქვს ორი მიმდინარე საგრანტო პროექტი, ეს არის აგროწარმოების ხელისწყობის პროექტი, რომელზეც ახლა ვსაუბრობთ და არის ახალგაზრდა მეწარმე, რომელიც 2 თვის წინ დაიწყო. აგროწარმოების ხელისწყობის პროექტი გულისხმობს 40%-იან თანადაფინანსებას და ფარავს მთლიანად საქართველოს და პროექტი ოპერირებს როგორც პირველადი წარმოების ნაწილში, ასევე გადამუშავების და შემნახველი სამაცებრო მეურნეობების განვითარების ნაწილში. პროექტი საკმაოდ პოპულარულია და ახლობით წელიწადნახევრის წინ დაიწყო. გვაქვს კონკრეტული შედეგები. ამ ეტაპზე გვყავს დაახლოებით 250 ბენეფიციარზე მეტი, უკვე დაფინანსებული და დაახლოებით 4 მილიონი ლარის საგრანტო თანამონაწილეობა განხორციელდა დარგში. ეს არის პროექტის საგრანტო პროექტის მოკლე მონახაზი. პროექტი მიმართულია სხვადასხვა მიზნობრიობის დაფინანსებისკენ, როგორც არის იგივე სასათბურე მეურნეობების განვითარება. ანუ დამწყებშეულია, რომ უფრო ცოტა დეტალურად რა ავხსნათ, იმიტომ რომ ბევრი შეკითხვა გაჩნდება, დარწმუნებული ვარ, დამწყებსაც და არსებულსაც შეუძლია გაფართოება ამ პროექტის ფარგლებში. დიახ, პროექტის ფარგლებში შეუძლია დამწყებს. ძირითადი კრიტერიუმი, რასაც ბენეფიციარი უნდა აკმაყოფილებდეს, რომ გახდეს პროექტის ბენეფიციარი, ეს არის საკუთრებაში უნდა ქონდეს 0.1-დან 10 ჰექტრამდე მიწის ნაკვეთი, რეგისტრირებული, რაც მნიშვნელოვანია და უკვე ეს არის საფუძველი იმისა, რომ გახდეს პროექტის პოტენციური ბენეფიციარი. პროცედურა არის საკმაოდ მარტივი, მას უნდა ქონდეს კონკრეტული თქვათ მრავალწლიანი ბაღების შემთხვევაში კონკრეტული კულტურები, ეს არის ხეხილი, ეს არის კენკროვანი, ეს არის კაკალი. რა ნაწილში ჩვენ შევდივართ თანადაფინანსებაში აღნიშნული პირველადი წარმოების განვითარებაში, ეს იქნება თქვა ტექნიკის დახმარება, ეს იქნება გასარწყავიანების ნაწილში დახმარება თუ სხვა. ენერგიების ფინანსდება. ენერგიების მათ შორის ეს არის მრავალწლიანი ბაღების გაშენება. ჩვენ ვცდილობთ, რომ სხვა სახელმწიფო პროექტებთან კვეთაში არ მოვიდეთ, ვიცით რომ არსებობს დანერგემომავალი ესეთი საკმაოდ პოპულარული პროექტი, რომელსაც საკმაოდ კარგი შედეგები აქვს. დანერგემომავალი აფინანსებს 1 ჰექტრიდან ზევით მრავალწლიანი ბაღების გაშენებას. აღნიშნული პროექტია, აგროწარმოების ხელისწყობის პროექტი აფინანსებს 0.1-დან 1 ჰექტრამდე. მცირე მიწიანსაც მოიცავს თავის მხრივ. კი ბატონო, ამათობით მუშაობ. და კიდევ ერთ შეკითხვა სანამ ნათიასთან გადავალ შეკითხვით, ერთი ესეთი შეკითხვა მაქვს. როგორ ხდება, ანუ ამას პროექტების მართვის სააგენტო ახორციელებს, თქვენი თანადაფინანსებით და შესაძლებელია თუ არა, იგივე აუცილებლად გაჩნდება ეს შეკითხვა, დანერგემომავალი და თქვენი ბენეფიტით ერთიანად რო ისარგებლოს. ანუ მე თუ ვინ ვისარგებლე უკვე დანერგემომავლით და სიტყვაზე გავაშენე მრავალწლიანი ვაშლის ბაღი, სიტყვაზე ვამბობ, შემიძლია თუ არა მექანიზაცია წამოვიღო, თქვათ თქვენი პროექტით. დიახ, თანხის რესურსი უზრუნველყოფილია ფონდის მიერ, თვითონ პროექტის ადმინისტრატორი არის პროექტების მართვის სააგენტო.
რა თქმა უნდა, თუ კრიტერიუმში ჯდება იმ კულტურებზე, რა კულტურებზეც ვისაუბრეთ, ბენეფიციარს შეუძლია უკვე მიღებული თანადაფინანსებით, რაც შესაძლებელია დანერგებიდან მიიღოს, განავითაროს აღნიშნული პროექტი და თქვა იგივე მიიღოს. იფადის პროექტში მიიღოს მონაწილეობა. ერთი პროექტის მონაწილეობის მიღება, ერთ პროექტში მონაწილეობის მიღება არ ნიშნავს, რომ მეორე პროექტში მონაწილეობის მიღება არ შეუძლია. შესაბამისად გახსნილია ნებისმიერ სახელმწიფოს სხვადასხვა პროექტში შეუძლია თავიდან მიიღოს მონაწილეობა და ის ბენეფიტები მიიღოს, რაც ითხოვ პროექტს. და ყველაზე მთავარი შეკითხვა, რაც დარწმუნებული ვარ მაყურებელს გაუჩნდება, თანხა რამდენი არის? ანუ რა არის ზედაზღვარი რისიქითაც აღარ შეუძლია ადამიანს, თქვათ, მოგმართოთ და მიიღოს? პროექტი მოიაზრებს 40%-იან თანადაფინანსებას და საგრანტო თანხის მაქსიმალური მოცულობა არის $15,000 ეკვივალენტი ლარში. გასაგებია. ნათია, თქვენ დასავლეთი გაქვთ ფაქტიურად დაპყრობილი, ვიცი რომ ძალიან აქტიური PR კამპანია, იმიტომ რომ ჩვენც ვიღებთ ამ მიმართულებით მონაწილეობას. მაინტერესებს რა ხდება, ანუ რამდენად დიდი ინტერესი გამოჩნდა, იმიტომ რომ ისე უბრუნდები ამ საკითხს თანადაფინანსებაზე ხშირად რეკავენ ჩვენთანაც ფერმერები და ამბობენ რომ არ ყოფნით თანხა, იმიტომ რომ თქვა ფინანსურ რესურსებზე ხელმისაწვდომობა დღეს ყველაზე დიდი გამოწვევაა ქვეყანაში. როგორ მიდის პროექტი და რამდენი ბენეფიციარი შეიძლება ითქვას რომ არის დასავლეთში, იმიტომ რომ დასავლეთი ზოგადად ძალიან აქტიური არის სოფლის მეურნეობით და ხალხითაც. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. ფერმერთა ასოციაცია მოგეხსენებათ ერთ-ერთი უმსხვილესი ორგანიზაცია ამ კუთხით. ბევრმა ჩვენმა მსმენელმა და მაყურებელმაც იცის ამის შესახებ არა მარტო მისი რაოდენობით ფერმერების, არამედ საქმიანობის მასშტაბებითაც და როგორც იდეურად და ასე ვთქვათ მიზნობრივად ჩვენი მიზნები ძალიან დაემთხვა ერთმანეთს ამ პროექტის, იმიტომ რომ სწორედ ეს არის ერთ-ერთი ის პროექტი, რომელთაც ხდება ფერმერებისთვის ხელშეწყობა, იმისთვის რომ დამაგდნენ სოფლად, აკეთონ თავისი საქმე და რაღაცა მეტი და მეტი ბენეფიტი მიიღონ. ამიტომაც ისეთი ენთუზიაზმით ჩაერთო ფერმერთა ასოციაცია PR კამპანიაში დასავლეთის მხარეს და ინფორმაციის გავრცელების მხრივ ვარ ჩართული ამ კუთხით. მინდა ყველა ფერმერს უთხრა, ვინც გვისმენს ახლა, რომ ჩვენ გვყავს ყველა ამ რეგიონში მობილიზატორი, რომლებსაც აქვს საშუალება რომ ნებისმიერ კითხვაზე ამომწურავი პასუხი გასცენ და დაეხმარონ კონკრეტულად რაღაც ტექნიკურ დეტალებში, თქვათ ეს იქნება განაცხადის შევსება და გამოგზავნა. რაც შეეხება თვითონ პროექტს, მე მაინც მოკლედ ვიტყვი მისი ძირითადი ასე ვთქვათ ასპექტების შესახებ, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, ბევრი ფერმერი გვისმენს, ესეც ერთ-ერთი გავრცელების საშუალება ინფორმაციის. როგორც თონიკემ აღნიშნა, უკვე 250-ზე მეტი ბენეფიციარია დაფინანსებული და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ვართ დასავლეთში, ამ კუთხით ვავრცელებთ კამპანიას, მთელ საქართველოში ხორციელდება ეს პროექტი, მათ შორის აღმოსავლეთშიც. აღმოსავლეთში უკვე სხვა არის სამთავრობო ორგანიზაცია. კი ბატონო, თუმცა ყველა ფერმერს შეუძლია მიიღოს მონაწილეობა. კულტურები ეს არის ვაშლი, ბოსტნეული, კაკლოვანი კულტურები, ფუტკარი, ანუ თაფლი, ასევე ხურმა, დაფნა, კენკროვანი კულტურები, რომელიც დასავლეთისთვის ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესოა და ასევე ყვავილების გაშენება. ეს კიდევ ერთხელ უსვავს ხავს იმას, რომ ეს პროექტი ძალიან ისე არის მომართული ქალების ხელშეწყობის კუთხით ახალგაზრდების და მიუხედავად იმისა, რომ ბევრი მსხვილი ქალაქებში, თვითმმართველ ქალაქებში არ ხორციელდება ეს პროგრამა, თბილისის მასშტაბითაც შეუძლია ქალბატონებმა მიიღონ აი ამ ყვავილების ბიზნესის კუთხით. ანუ ეს ერთადერთი რამ არის, თქვა ყვავილები, სადაც თბილისში კი ბატონო, ყვავილები არის კულტურა, სადაც შეუძლია თბილისში არსებულმა ბიზნესმაც მიიღოს მონაწილეობა. ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ პრინციპში დიდ ქალაქებს სულ ჩაგრავთ და ვეუბნებით, რომ არა წადი რეგიონში, ერთის მხრივ კარგია, იმიტომ რომ რეგიონში წავა ხალხი დაბრუნდება, მაგრამ მეორეს მხრივ რა ქნას ადამიანმა თუ აქ უნდა ბიზნესის გაკეთება. კი ბატონო, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი გამონაკლისია, რომ ეს პროექტი თვალისწინებს მწვანე ნარგავების შემოღებას და ამ კულტურებზე რა კი ვართ კონცენტრირებული ამ კულტურებზე, გამონაკლისი არის ისიც, რომ ნებისმიერი კულტურის შემოღება შეუძლია, თუ მწვანე ნარგავების შემოღება იქნება მიზნობრიობა ამ პროგრამის. ანუ ხარსაცავი რო გაკეთდა ეს? ანუ მიუხედავად იმისა, მაგალითად, რომ თხილი არ მონაწილეობს ამ კომპონენტ ამ პროექტში, თხილს თუ შემოღობავენ ნარგავებით, მაგალითად ვამბობ, ესეც დაფინანსდება ამ პროექტით. რაც შეეხება თვითონ ინტერესს და აქტიურობას, ძალიან მაღალი აქტიურობა ჩვენი ორგანიზაცია ჯგუფურ შეხვედრებსაც ატარებს ფერმერებთან და ესეთ ჯგუფებსაც ვხვდებით და ასევე ჩვენი მობილიზატორები კონკრეტულად თითოეულ
ბამდე მიდიან და ხვდებიან მათ, რათა მიიტანონ მათთან მაქსიმალურად ყველა დეტალის შესახებ ინფორმაცია. განაცხადები უკვე არის, მოდის როგორც აღმოსავლეთიდან, ისე დასავლეთიდან. შესაბამისად, რა თქმა უნდა, არის თანადაფინანსების პროცენტთან დაკავშირებით რაღაც სკეპტიკური კითხვები, სკეპტიციზმი, თუმცა მე მინდა აღვნიშნო, რომ ეს პროგრამა ძალიან კარგი საშუალებაა იმ ადამიანებისთვის, იმ ფერმერებისთვის, იმ ორგანიზაციებისთვის, რომლებსაც აქვთ უკვე კონკრეტული მიზნები, აქვთ გეგმები, რომლებიც უნდა განახორციელონ და ეს 40%-იანი საგრანტო დახმარება, რასაც ეს პროგრამა ახორციელებს, არის მისწრება იმ კუთხით, რომ თანამონაწილეობთ. ეხლა ცოტა კიდე უფრო ავხსნათ, ჩვენ ლაპარაკობთ იმ ენაზე, რომელიც ჩვენთვის გასაგებია, უფრო უნდა გავამარტივოთ, ფიქრობ. თუ არის პროექტი და ადამიანს, მაგალითად, ვიღაცა ფერმერს შეუძლია წამოიღოს გრანტი რომელიმე სხვა არასამთავრობო ორგანიზაციიდან. 40% შესაბამისი. შეუძლია თუ არა, რომ დანარჩენი თანხა იფადის აი ამ პროექტის ფარგლებში გამოიყენოს. ანუ ორი დონორის ფული მისაღებია თუ არა ამ პროექტისთვის. თავდაპირველად მაინც გავშლი თანხების თემას თონიკემ აღნიშნა უკვე $15,000 ეკვივალენტი არის ლარში პირველადი წარმოება მეორადი წარმოების კომპონენტში არის $150,000 ღირებულების და ორივე შემთხვევაში არის თანამონაწილეობის თანხა 60%, 40-60-ზე. რაც შეეხება სხვა გრანტის გამოყენებას, ამას თონიკემაც აღნიშნა, რომ ეს პროგრამა არ ზღუდავს, თუმცა აუცილებელია მაინც თანამონაწილეობა. ეს პირველ რიგში ეს ყველას აქვს, ну რაღაცა ბატონო, 20% მაინც ეს არის უკვე პასუხისმგებლობის თემა, რომელიც მე ვფიქრობ, რომ გასაგები უნდა იყოს ყველასთვის, როდესაც ჩვენი თანხითაც მონაწილეობთ პროექტში, უფრო მეტად პასუხისმგებლობით ვეკიდებით თემას და უფრო მეტად ვართ გულშემატკივრები ამ საქმის. ამიტომაც, რა თქმა უნდა, შეუძლიათ, თუმცა თავისი მცირე თანამონაწილეობა მაინც აუცილებელია. ნინო, ეს დავამატებ, ჩვენ მქონდა შემთხვევები, როცა განვახორციელეთ რამოდენიმე პროექტი სხვა არასამთავრობო ორგანიზაციასთან ერთად, მათ შორის CDAS-თან ერთად, სადაც მთლიანი პროექტის ღირებულების რაღაც ნაწილი იყო ჩვენი თანამონაწილეობა, რაღაც ნაწილი იყო CDAS-ის თანამონაწილეობა და ბენეფიციარს მოუწია ამ მცირე თანხით შევსება, თუმცა ჩვენ როცა პროექტის დიზაინზე მუშაობდით, ვცდილობთ, რომ პროექტი არ იყოს კვეთაში სხვა სახელმწიფო საგრანტო პროექტებთან და არ მოხდეს ერთმანეთის კონკურენციის გაწევა. შესაბამისად, იყო შემთხვევა, როცა დავაფინანსეთ, იმიტომ რომ მოხდა ისე, რომ დაემთხვა რაღაც არეალი, ბენეფიციარი და ასე შემდეგ და გამოდგა, თუმცა ესე მასშტაბური სახე არ აქვს, იმიტომ რომ რეალურად ბაზარზე არ არის ისეთი საგრანტო პროექტები, რომლის დალინკვა, ისე რომ ვთქვათ, შეიძლებაოდეს ამ პროექტთან ესე აქტიურ ფაზაში და მასიურად. და პრინციპში ბოლო შეკითხვა მაქვს თორდიკე უფრო შენთან როგორ გრძელდება ან ჩვენ გვესმის რომ რაღაც ფერმერების ცოტა წუხილი ერთის მხრივ წუხან იმაზე რომ თანხები არ არის და არ ყოფნის და ვერ ვიღებთ მონაწილეობას და ეხლა როდესაც თქვენს რომ განაცხადებს აღარ იღებენ ახალგაზრდა ფერმერების მიმართულებით ამაზე ატყდა ერთი ამბავი რომ ჩვენ როგორ მივიღოთ მონაწილეობა რა ხდება? ანუ გაგრძელდება ეს პროექტი, ამოიწურა ეს თანხა ლიმიტი და ამდენი ფერმერია უკვე რომ ვთქვათ, რომელმაც განახორციელა თუ ეს კიდე რაღაცა ეტაპი არის, რომელიც უნდა გაიაროს? გეტყვით, ანუ ახალგაზრდა მეწარმის ბიუჯეტი არის დაახლოებით $4 მილიონი. ჩვენ დავიწყეთ განაცხადების მიღება, მივიღეთ რაღაც კონკრეტული განაცხადები. მიღებულმა განაცხადების ღირებულება მის რო თქვა შეავს 4 მილიონი, თუმცა მიმდინარეობს სკრინინგი აღნიშნული განაცხადების. სამწუხაროდ მოხდა ისე, რომ ბევრი განაცხადი რომელიც ატვირთული იქნა ვერ აკმაყოფილებდა იმ კრიტერიუმებს, თუმცა გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ გვიწევდა ამ განაცხადების ყველას გავლა, შევწყვეტეთ განაცხადების მიღება რაღაც პერიოდით, თუმცა ცალსახად განთავისუფლდება ბიუჯეტი და გაიხსნება და თავიდან მივიღოთ განაცხადების, რომლებიც ესე რომ ვთქვათ, ბიუჯეტის ამოწურვა. და ბოლო შეკითხვა ნათი შენთან როგორ არის ვადები? ანუ ადამიანს აქვს დაწესებული ვადა, რომ იმის იქით აღარ შეუძლია მონაწილეობის მიღება თუ გახსნილი არის და იმ კამპანიის ფარგლებში, რომელიც თქვათ ეხლა დასავლეთში, პრინციპში თელ საქართველოში ხორციელდება, სულ შეუძლია თქვათ ყოველდღიურად შეიტანოს თუ რაიმე თქვათ შეზღუდვა არის დროში? შეზღუდვა დროში არ არსებობს, იქიდან გამომდინარე, რომ ველით განაცხადებს და პარალელურად ხდება კომიტეტის მიერ მისი განხილვა. ეს არის თანხაზე დამოკიდებული, თორნიკეს დამეთანხმება, ანუ რაც თანხა ამოწურვადი არის რაღაც
დონემდე, ანუ სანამდე ეს თანხა იქნება და ამოიწურება, უფრო ეს არის შეზღუდვა ვიდრე დრო. ანუ ჯერჯერობით 4 მილიონი ლარი არის ინვესტირებული. ეს ახალგაზრდა ფერმერებში და თუ როგორ არის აგროწარმოების ხელშეწყობის პროგრამაზე ვსაუბრობ ეხლა ამ წუთას. თანხის კუთხით. ხო, აგროწარმოების ხელშეწყობის პროგრამასთან დაკავშირებით ბიუჯეტები რო გითხრათ, აგროწარმოების ხელშეწყობის პროექტზე აქვს 6 მილიონი ნახევარი ამერიკული დოლარი ბიუჯეტი. ამ თანხიდან ჯერ მხოლოდ გახარჯული არის 4 მილიონი ლარი, შესაბამისად რესურსი, დრო იმის არის, რომ განაცხადები შემოვიდეს და დავაფინანსოთ და გავცეთ. არქი ძალიან დიდი მადლობა. Რაღა დაგვრჩენი ანა, გარდა იმისა, რომ მოუწოდოთ კიდევ ადამიანებს, ეხლა უკვე თბილისშიც, რომ განავითარონ თავიანთი ბიზნესი, პირდაპირ ვირიბათ, განსაკუთრებით ყვავილების კუთხით, მეტი, ესე ვთქვათ, ქალი ჩაერთოს ისევ და რაც თავარია მეტი ადამიანი, რომელსაც ექნება საშუალება, რომ მიიღოს ის სიკეთე, რომელსაც საერთაშორისო ორგანიზაციები საქართველოსთვის ახორციელებენ. და ჩვენ მხოლოდ ის დაგვრჩენ ინო რომ მათ შესახებ მოუყვეთ და გავაცნოთ ისინი ჩვენს მაყურებლებს და რა თქმა უნდა BMG-ს მკითხველებს. მადლობა ნინო ზამბახიძე, საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე მასპინძლობ და ნათია ნინიკელაშვილს, პროექტის კოორდინატორს და თონიკე ლათათია, სოფლის მეურნეობის საერთაშორისო ფონდის წარმომადგენელს. და სანამ საქმიანი დილას დავასრულებთ, მეტროსთან დაკავშირებით გამოთქმული განსაკუთრებული ინტერესიდან გამომდინარე, მინდა მაყურებელმა კიდევ ერთხელ მოისმინოს, რომ შეთანხმება მიღწეულია მეტროპოლიტენი დღეს 14 საათისათვის ამუშავდება. ეს განცხადება ეკუთვნის ერთობა 2013-ის თავმჯდომარეს რატი კაპანაძეს, რომელმაც ლიბერალთან ისაუბრა ამ თემაზე. მისი თქმით, შეხვედრაზე, რომელიც გუშინ გვიან ღამით შედგა თბილისის მერიაში, თავად მერთან კახაკალაძესთან და დილამდე ხდებოდა ამ საკითხებზე საუბარი, პრობლემები იყო განხილული, აიღეს პასუხისმგებლობა ამ პრობლემების მოგვარებაზე და არის ნდობის საფუძველი, როგორც ის აღნიშნავს, ისინი ენდობიან კახაკალაძეს და ეტოპობრივად მოხდება ამ შეთანხმების საფუძველზე იმ პრობლემების მოგვარება, რომელიც მათი მხრიდან იყო დასმული, იყო სამუშაო შეხვედრა, გაიმართება მომავალშიც მსგავსი შეხვედრები და გადაიჭრება ყველა ეს საკითხი, რომელიც გაფიცულების მხრიდან იყო დაყენებული, აღნიშნავს ის. ერთადი საკითხი, რაც დავაყენეთ, არის სამუშაო პროცესში და დამრწმუნებლები ვართ, რომ ერთობლივი მუშაობით ზუსტად ის მარჟა, რაც ჩვენი მინიმუმი იყო დაყენებული, შესრულდება, ამბობს რატი კაპანაძე. მემანქანეებსა და მერის შეხვედრა, როგორც გითხარით, გვიან ღამით დაიწყო, მათ ეს განცხადება ამ შეხვედრის დასრულების შემდეგ დილით გააკეთეს. მეტროს მემანქანეები ხელფასის 45%-იან მატებას ითხოვდნენ, მუშაობის აღდგენას დაემთხვა ასევე თბილისის მთავრობის ხდომის დაწყებაც, რომელიც დღეს უნდა გამართულიყო 10 საათზე. ჩვენ გეგმავდით მის პირდაპირ ეთერის შემოთავაზებასაც, ასევე დაანონსებული ქონდა ეს ამბავი, თუმცა მოგვიანებით აღმოჩნდა, რომ თბილისის მთავრობის ხდომა გადაიდო, ის 14 საათზე დაიწყება. ზუსტად 14 საათზე აღდგება მეტროს მუშაობაც დედაქალაქში და შესაბამისად ყველა იმ სიახლის შესახებ, რომელიც ამ შეთანხმების და გუშინდელი მოლაპარაკებების შემდეგ უკვე გარკვეულწილად არის გეგმის მიხედვით გაწერილი, გვეცოდინება თბილისის მერიიდან. ამ სხდომის დეტალებზე, რა თქმა უნდა, საქმის კურსის ეთერში ისაუბრებენ ბექაბაციკაც და დათო ჯალახონია, რომელიც მეტროს ამუშავების გარდა კიდევ ბევრ ძალიან საინტერესოს გაგვაცნობს. ყველანი მეტროში და ჩვენ მთავრობის ხდომაზე საინტერესო საქმის კურსი გველის ცხადია, რომ მთავრობის ხდომაზე საკითხები, რომლებიც იქნება განხილვის პროცესში მოხდება ჩვენი ყურადღების ცენტრშიც, სავარაუდოდ 1 საათში არ დასრულდება შეხვედრა, მაგრამ მიმდინარე შეხვედრიდან თუ წინასწარ გაკეთდება განცხადებები. დაუცად გაკეთება, იმიტომ რომ კახკალაძე ყოველთვის მედიას აძლევს შესაძლებლობას, მათ შორის Facebook-ითაც, რომ ყველა იმ განცხადებას გავესწროთ, რომელიც არის საჭირო. ჩვენი მაყურებელიც იქნება საქმის კურსში, ასევე თემები, ფოტოშოპის ბილაინის გენერალური დირექტორის მოადგილე გვესტუმრება დღეს, რომელთან საინტერესო თემებზე ვისაუბრებთ, ასევე ბოლონის აეროპორტების წარმომადგენელთა გვექნება საინტერესო ინტერვიუ, ელენე ჩომახიძემ ჩაწერა პირდაპირ ის ემატება კიდევ ერთი ბოლონის მიმართულებით. ასევე რეპორტაჟი გვაქვს თელარა გელანტიასი, რომელიც შვეიცარიაში მყოფებოდა და გვანებიურებს ლამაზი კადრებით და შინაარსიანი სიუჟეტებით. მოკლედ 15 საათზე შევხვდებით ერთმანეთს საქმის კურსი ამით საქმიანი დილა პროფესორად ამით უნდა დავასრულოთ და კალების ნარატივს დავუთმოთ ეთერი. იქამდე შეგვიძლია ნახოთ ვიდეო ანონსიც. პირდაპირი ავიარეისი თბილისი ბოლონია. ახალი მიმართულების ათვისება დაიწყო. რა სიხშირით და თანხით შეიძლება ჩრდილოეთ იტალიას ეწვიოთ. საქმის კურსის მაყურებლებისთვის ელენე ჩომახიძის ინტერვიუ ბოლონიის აეროპორტის წარმომადგენელთან. როგორ იპოვეს ქართულმა მეწარმეებმა ადგილი შვეიცარიაში? ასევე რა გაგვაქვს EFTA-ს წევრი ქვეყნების 14 მილიონიან ბაზარზე და რა შემოგვაქვს საქართველოში? თელარა გელანტიას რეპორტაჟი შვეიცარიიდან.
მაგათ ველოდებით საქმის კურსის 15 საათიან გამოშვებას, 14 საათიან მეტროს ამუშავებას და იმ შეთანხმების პასუხებს, რომელთან დაკავშირებითაც 14 საათზე ასევე თბილისის მერიაში მთავრობის ხდომის დაწყებას ველოდებით და კახაკალაძის შესაბამის განცხადებებს და არა მხოლოდ მისი კიდევ უფრო დეტალურად მისი მოადგილეები საუბრებენ, სალომე მეცხვარიშვილი მოიპოვებს მათგან დარძნებული ვარ ყველა კითხვაზე პასუხს, წინ ქალების ნარატივი გველოდებათ, როგორც ბექა ცინკალების ნარატივი გელოდება ძალიან საინტერესო და აქტუალურ თემებზე, საინტერესო სტუმრებთან ერთად, კვანცალაღი და სულ რამდენიმე წუთში შემოგიერთებათ. მე ხვალამდე გემშვიდობებით, დილის 8-ზე ისევ ტელეპირველზე ხვდებით ერთმანეთს.